Tarihi suhteen. Rato ურთიერთობების ხელოვნება და ბედნიერების განცდა, რატო არის ეს ორი ერთად ახლოს? არის იმიტომ, რომ მთელ თქვენ ცხოვრება არის ურთიერთობა. სხვა არაფერი არ არის. სანამ ცოცხალი და გვხარ ურთიერთობები გაქვთ. ვინმე ეჭვებარება, რომ ეს არ. თუ ეჭვებარებათ, მაშინ მიყვეთ ლომიკას, ხო? თუმცა თქვენ ცხოვრება ურთიერთობა გამოდის, რომ ურთიერთობების ცოდნა ნიშნავს ცხოვრების ცოდნას. აქედან კიდე გამოდის, რომ თუ ჩვენ ცხოვრება ისე არ ლაგდება, როგორც ჩვენ გვინდა, ჩვენ უშვებთ სადღაც ურთიერთობაში შეცდომას. ურთიერთობის მიზანი რა არის? ერთი ადამიანის სოციალური არსებაა. და მოდი ესე ცოტა ისაჟღერს, ფსიქოლოგები ცოტა ისავართ, ხო? პრაგმატულები და აზროვნებაც მაინდამაინც ესეთი სპეციფიკაც გამონათქვამ, რომ თითქოს არა მაინდამაინც შეიძლება ეთიკურად ჟღერდეს, მაგრამ რეალობაა ეს და ამიტომ გვაქვს უფლება ასე ლაპარაკოთ. ურთიერთობა არის ერთადერთი საშუალება ბინმეზე ვიქონიოთ გავლენა. ერთადერთი საშუალება არის. ერთადერთი საშუალება. გავლენა გვჭირდება იმისთვის, რომ გავატაროთ საკუთარი ინტერესი. აი, ცუდად ჟღერს, ნახე, ურთიერთობა მჭირდება გავლენისთვის და გავლენა მჭირდება ჩემი ინტერესების გასატარებლად. რაც არ უნდა ცუდად ჟღერდეს, უხეშად ჟღერდეს, რეალობა ასეთია. ნებისმიერ თქვენი ურთიერთობის დროს თქვენ ცდილობთ თქვენი ინტერესი გაატაროთ. ოღონდ ეს ინტერესი არ აუცილებელი, რაღაც ჩახლართული იყოს, ღრმა იყოს, სტრატეგიულ პოლიტიკური დანიშნულება ქონდეს, არ აუცილებელი, იმიტომ რომ აბი მარიამს მე ყავის დალევა მინდა და მეზარე წასულა და მარიამს თხოვს წამომყვეს, ეს არის ჩემი ამ ინტერესის გატარება. და ნუ უფრო რთული ინტერესი შეიძლება მქონდეს და უფრო მეტი შეიძლება მქონდეს, მაგრამ ყველა ურთიერთობა არის საკუთარი ინტერესის გატარება. ახლა ნახოთ და გადავიდეთ იმაზე, როდის აქ ჩვენზე ვიღაცას გავლენა. ნუ სანამ მაგაზე გადავალთ, როდის აქ და როგორ აქ და ახსნი, ხო? თქვენ რომ თქვენი დილას რომ გაიღვიძებთ და რომ დაიწყოთ მონიშნა დღის განმავლობაში რამდენმას სადა თქვენზე თავის ინტერესს გატარება, დღის ბოლოსთვის თავი შეგეცოდებათ. ოჯახის წევრებმა, მშობელმა, დედამ, მამამ, დამ, ძმამ, შვილმა, მეუღლემ, ეს სახლში. გარეთ რომ გამოხვალთ, აგარეთ არის, ვინაც იგივე სახლში რო არის, არ არის, რომ ტელევიზორს რო ჩართავთ, ვიღაცა რო გამოდის, იმას თავისი ინტერესი გატარება უნდა თქვენთან. ბილბორდი, რეკლამა, ეს მოკლე შეტყობინებები, რომელიც ახლა მაინც მომდის, მართალია გაუქმეს, მაგრამ რაღაცებს მაინც რობენ, ის ცდილობს თავისი ინტერესი გაატაროს თქვენთან. სამსახურში მიხვედით, ისინი ცდილობენ. შენი მეგობარი შენთან საუბრის დროს თავის ინტერესს გატარებს. ასე რომ, თუ თქვენ პასიური ადამიანი ხართ, დაახლოებით 30 ცდილობას დათვლით დღის განმავლობაში, ვინც ეცადა თავის ინტერესს გაეტარებინა, და თუ აქტიური ხართ, სადღაც 100-150 შეტევა განხორციელდა თქვენზე თავის ინტერესების გასატარებლად. ისეთია, ხო, ამას რომ წარმოვიდგეთ, დახლობეთ ეგეთი ფრაზა მოდით თავში, აურად რა შეყოფილვარ და ვერ გამიგია, მაგრამ თქვენც იგივეს აკეთებთ, როცა სხვასთან ურთიერთობაში შედი. მეორე პუნქტი, რაც არის მნიშვნელოვანი, სანამ ჩვენ მივალთ ძირითად ბედნიერების განცდაზე და ხელოვნების ურთიერთობაში დავიწყოთ ლაპარაკს, მინდა კიდე ბევრჯერ, ჩემთვის ბევრჯერ თქვენთვის შეიძლება პირველად ახსნა, როგორ მუშაობს ეს მექანიზმი. დააკვირდით, რომ გავლენა გვექნება მხოლოდ მაშინ, თუ ჩვენ შევძელით და ემოცია აღიძრა. თქვენზე არავის არ ექნება გავლენა, თუ ემოცია აღძრული არ არის. ქუჩაში რომ მოდიოდით, ახლა ბევრი მანქანები იყო, შეიძლება ბევრი ხალხი იყო, არავინ არ გახსოვთ, ამიტომ ყურადღება არ მიიქცევთ და ყურადღება ამიტომ არ მიაქციეთ, რომ ემოცია არ აღძრულა. ეს იგი გამოდის, რომ ურთიერთობის პროცესში
ჩვენი გავლენის მექანიზმები არის მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ ეს ემოციები ავხსნათ. მეორე ადამიანში, ან ადამიანთა ჯგუფში. ესე გამოს, რომ მექანიზმი, გავლენა, ვიქონე ვიღაცაზე, არის ემოციის ავხსნა. ესე გამოს, რომ ურთიერთობა, თუ მე ჭკვიანი ვარ, ნახეთ, ვის მერე უნდა დავიწყოთ ქცევა ის მე. პირველი, უნდა გავიგო რა მინდა, ხო ბანალურად ხერს ეს კითხვა რა მინდა, მაგრამ როგორც პრაქტიკამ მიჩვენა, ადამიანები იქცევიან და მე რომ მიკითხავს კი, მაგრამ რა გინდა მეთქი, მერე დავუწყეთ ფიქრი რა უნდათ. ან ვიღაცას ვთქვა, რომ უირა კაი კითხვა, კი, მაგრამ რამდენ ხანი შენ ურთიერთობაში ხარ და ის წაიცი რა გინდა. ასე რომ რაც უნდა ბანალურად მოგეჩვენოთ, მაინც ამას ჩავსვა პირობად. ჯერ უნდა გავიგო რა მინდა, მე უნდა გავიგო რაც მე მინდა, იმას რომელი ემოცია ჭირდება, და მე უნდა ვიცოდე ის ემოცია როგორ აღძრა, რომ მე მივიღო ის რაც მე მინდა. როგორ აღძრა ის ემოცია რაც მე მინდა. ამის მერე თუ თქვენ კომპონენტებს ყველაფერს სწორად შეარჩევთ, თქვენ მიიღებთ იმ გავლენას მეორე ადამიანის ან სხვა ჯგუფზე, რა შედეგიც გინდათ რომ დადგეს. ჩვეულებრივ ურთიერთობებში ადამიანები ოპერირებენ სურვილებით. მონდეს კი არ ფიქრო. აი მე მინდა რომ რომელიმე თქვენგანი წამონყოს თქვა სადღაც არ ვიცი. ეხლა ვარ კეთილში და რო არ მომყვება გაბრაზებული ვარ. აი მინდა და იმიტომ რომ ჩვენი სურვილი არ არის საკმარისი, მივიღოთ ის შედეგი რაც ჩვენ გვინდა. თუ არ ვიფიქრებთ როგორ უნდა აღძრათ იქითხარ ეს ის ემოცია, რომ მივიღოთ ეს შედეგი რაც ჩვენ გვინდა. ახლა ყურადღება მივადევნოთ. ეს თვა მივაქციოთ. ემოციას რა აღძრავს? შეგიძლია მითხრათ, რომელ შემთხვევაში აღძრება თქვენთან ემოცია? რა არის ის, რაც ემოციას აღძრავს? მოდი, უფრო მარტივად. ხო, ვერ მიხვალთ, იმიტომ კი არა, რომ არ იცით კითხვა ისე, რომ თქვენ არ იცით რომელი მიმართულებით უნდა გაცეთ პასუხი. მე გეტყვით ამიტომ, რომ არ დაიხარჯოთ. შინაარსი. ემოციას აღძრავს შინაარსი. ანუ თქვენი სიტყვები, რომლებიც მიბმულია გარკვეულ ემოციებთან. ვიღაცა რომ მოვიდეს აქ და შეურაცხყოფა მოგვაყენოს შეგვანინოს, ნახეთ, შინაარსი, მოხდა თუ არ თქვენ თავში, გაანალიზე და ამ შინაარსზე გაქვს შენ ემოცი. ვიღაცა მოვიდა და კარგი რაღაცა გითხრა, მოგეწონა, იმ შინაარსზე გაქვს შენ ემოცი. ესე გამოდის, რომ ჩვენი ემოციები დამოკიდებულია იმ შინაარსებზე, რომელიც, ისე რომ თქვა ხატოვნად, თავსდება ჩემ თავში. და მეტი არაფერი. Вот и делает эти провокационные концхаты. Сул вам добром, ткани данцхова, ткани ахсенет эхлаэс. Ткани эмоциурем дгомареуба, арари дамокидебули гарет рахтеба, абсолютно. Ძალიან მოკითხულობა, როგორ შეიძლება გარემო არ იყოს, ის გარემო არ იყოს მნიშვნელოვანი. გარემო ასტიმულირებს და აპროვოცირებს გარკვეული ტიპის შინაარსებს, მაგრამ გავლენას ახდენს თქვენზე შინაარსი. ერთი და იგივე სიტუაციაში მე და თქვენ შეიძლება სხვადასხვა რეაქციები გქონდეს. წარმოგიდგენიათ ხო ეს ვარიანტი? წარმოგიდგენიათ? ახლა კონკრეტული ფაქტი რაც მახსენდება, რო განახოთ სხვადასხვა შინაარსი, შესაძლოა სხვადასხვა შინაარსი, სხვადასხვა რეაქციებია, ხო? და ერთი მეუბნება, რომ სიტყვით გამოვედიო და მე ვიღაც ამაესო დადო სოციალურ ქსელზეო და მე ვთქვიო იქო, რომ მადლობა მინდა მოუხადოთო და რაღაც ვთქვიო და ვიღაცა წერს, ხო, ეს მოცლილი კომენტარისტები რო არის. და სანამ მიკროფონს აიღებო ხელში, ჯერი სწავლე, რომ მადლობა კი არა, მოუხადო, მადლობა უნდა გადაუხადო და ბოდიში უნდა მოუხადო. ეს სწორი შენიშვნა, მაგრამ ეს გაბრაზდა. შენიშვნა სწორია, თუმცა არასწორია შენ რას ეტენები, ვინ ხარ, რომ კომენტარს უწერ. არ გეზარება, მე ჩემი რომ აქ საწერი, ის მეზარება და ეხლა ვიღაცა უცნობს, დაუწერა კომენტარი.
გაბრაზდა, მისი რეაქცია იყო ნუ გაბრაზდა. Да чем реакция схванает, мы отхари, ай хлады, кида кир габразде, отхари, ძალიან დიდი მადლობა და თხოვე რომ სხვა თქვენ გამოსვლებსაც თვალყური ადევნოს და თუ რამე შეიძლება შეუსწოროს. Амит თქვენ ძალიან მადლობელი იქნებით, იმიტომ რომ გაასწორებს საუბარს. Эхла вин габразда ის. Მე რა შენი კორექტორი კი არა ვარ, ოქ გდიო. დაიწყეთ უკვე და ბოლო ბოლომდე მეკეყვნათ საქმე და გავამწერე, ხო? ამასაც ცოტა ხნის წინ გაბრაზებული რო იყო აი ამ დიალოგის მერე ამ ადამიანთან თვითონ გაეცი. ნახე, ერთნაირად გავიგეთ ფრაზები, ჩემი რეაქცია სხვა იყო, მისი რეაქცია სხვა იყო. მასთან სხვა ემოცია იყო, ჩემთან სხვა ემოცია. ამიტომ ლაპარაკობ რომ მე და თქვენ შეიძლება ერთეულ სიტუაციაზე სხვა რეაქცია გქონდეს. მაგალითად, ერთ-ერთ ორგანიზაციაში ახლა რაღაცა კვლევა ჩატარდა და იქ ხალხი წერს, რომ რაღაც 61% თანამშრომლებს ამბობენ, რომ დროს კარგავენ მარტივ საკითხებში, დიდი დრო ეხარჯებათ რა, შეთანხმებებს საკითხებს და ეს ხო ცუდი შედეგია. და იქ ვინც ის და ყველამ დაინახა, რომ ეს არის ცუდი შედეგი და მე ვთქვი, რომ წინვალე შედეგი. და ნატო წინვალე ნახე. თუ ჩვენ ამას გავასწორებთ, ჩვენ გვაქვს საშუალება გავაუმჯობესოთ ორგანიზაციის მუშაობა სერიოზულად, იმიტომ რომ გეუბნება რაშია პრობლემა. იმათ არიქვეს როგორც ცუდი, მე აღვიქვი როგორც მაგარი, იმიტომ რომ ამაში პოტენციალი დავინახე, სად გვაქვს ჩვენ ის მომენტი, სადაც შეგვიძლია გავაუმჯობესოს. გავგებრათ ხო არ გეუბნებით? ხო, მისი რეაქცია, მათი რეაქცია სხვა იყო, ჩემი რეაქცია სხვა იყო. ხო, ახლა დავუბრუნოთ ამ ჩვენ შინაარსებს, რომელიც გარკვეულ ტიპის ემოციებს აღძრავს. და იმ ფრაზას, რაც მე თქვი, რომ გარემო არაფერ შუაშია, ჩვენ როგორ გძნობთ თავს, ჩვენ გძნობთ ისე თავს, რასაც რაშინ არსებით ჩვენ თავში. ბევრი მაგალითის მოყვანა შემიძლია, მაგრამ ერთ-ერთი ადვილად წარმოსადგენი თქვენი, მოდი ესეთი სიტუაცია წარმოვიდგინოთ. ორი ადამიანი ერთ კორპუსში ცხოვრობს, მეზობლები არიან. ერთმანეთთან ძალიან კაი ურთიერთობა აქვს, უყვართ ერთმანეთი, მშვენივრად არიან, რა. მე მოხდა ისე, რომ ერთი გადავიდა ახალ ბინაში და იცით, ახლა თუ ძალიან შორს გადავიდა, ისეთი ცხოვრება ახლა, რომ ვინ ვის როდის შეხვდებით ხომ ერთმანეთს, 10 წელი გავიდა და ერთმანეთი არ უნახიათ. მე ერთ შენიერს არის მშვენიერი ამინდი, მოდის ერთი კუჩაში, ძალიან კაი ხასიათზეა, კაი ამინდია. იქიდან მოდის აი ეს მეორე ადამიანი, ისიც ძალიან კაი ხასიათზე, ისიც კაი ამინდია იმისთვისაც, ხო, ერთეულ კუჩაა. ერთმანეთი რო დაინახეს, კიდე მაგრა გაუხარდათ, ხო, 10 წელი არ უნახეთ ერთმანეთი, ძალიან გახარებულები არიან. და თქვენ ეს რო დავსხდეთ და დაველაპარაკოთ რამდენი ხანი არ მენახე ხარ და დაასხდნენ და მოიკითხეს ერთმანეთი და ერთ-ერთი ყובה რომ აი ამას იმ პერიოდში რაც ვერ ნახა 10 წელი, ამას დაეღუპა ზერფასი ადამიანი. და რო ამბობს, რომ დაეღუპა ძვირფასი ადამიანი და ყובה ამ ადამიანზე გამოვიდა ცრემლი. და გარემო დაგავიწყოთ, რომ მანამდე მშვენიერი. აბა მისი განწყობა რატო შეიძლება? შეიცვალა, იმიტომ რომ მასში გამოვიდა სხვა შინაარსი, რომელიც დაკავშირებული იმ ემოციებით. ამაზე მეტი მტკიცებულება გინდათ, რომ თქვენი ფსიქოლოგიური მდგომარეობა დამოკიდებულია იმ შინაარსებზე, რა შინაარსებსაც, ასე ვთქვათ, რა შინაარსებით ჩვენ გვაქვს, იმიტომ ის შინაარსები მიბმულია ხატებთან, ის ხატები გარკვეულ ემოციებთან და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მე მგონი გავიგეთ როგორ მუშაობს ფსიქი. ახლა რადგანაც მე ურთიერთობაზე ვსაუბრობ, ну ერთ-ერთი უბრალოდ ძალიან ბევრი ყველა ლექციაში ამას ვამბობ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია, რომ ურთიერთობას უწარმოგვიდგენია, რომ გარეთ ურთიერთობ ჩვენ თუ ვიღაცასთან და ეს გარეთ ურთიერთობები კი მნიშვნელოვანია, აი ცუდი მითხარით გაუბრაზდი, კაი მითხარით მეწყინა და ასე შემდეგ, მაგრამ გარდა ამ ურთიერთობებისა თქვენ გაქვთ ურთიერთობა საკუთარ თავთან. მარტო რო ხართ, მაშინაც თქვენი ფიქრები არის თქვენი ურთიერთობა თქვენ თავთან. და თუ გარეთა ურთიერთობის დროს ადამიანი მეტნაკლებად ფიქრობს იმას, რომ როგორ უნდა ილაპარაკოს, რომ შედეგი მიიღოს, სწორად თუ არასწორად ეს ძალკე საკითხია. მაგრამ მაგაცას ფიქრობს, როგორ უნდა უთხრა და როგორ არ უნდა უთხრა, აი აქ უშვებს შეცდომას, რომ საკუთარ თავთან, ანუ საკუთარ თავის ფიქრებს
გონია რომ ეს არის მოცემულობა, რომლის შეცვლა არ შეიძლება. არა ზუსტად იგივე კანონზომიერებებს ექვემდებარება ჩვენი ფიქრები, როგორც ტექსტის შეცვლა. მე ხო მიზანშეწონილიდან გამომდინარე, შემიძლია სხვა ტექსტი გითხრათ, რასაც თვლის საჭირო, რომ უნდა გითხრათ, ხო? ანუ გავასწორო. ზუსტად იგივე ვარიანტი თქვენ შეგიძლიათ თქვენი ფიქრები ტექნიკურად გაასწოროთ, ანუ წაიყვანოთ იგი თქვენ საიდანაც გინდა. ძალიან ჩვეულებრივი ამბავი. მე რო გთხოვოთ, ახლა წარმოიდგინეთ, რომ კუ სამზარეულოში ფუსფუს ესდა, ინდაურმა დაურეკამეთ კიდანდოს კუს რძე დგა იმაზე გასქურაზე და სანამ ლაპარაკობდა რძე გადმოვიდა მეთქი, ეს თქვენ უკვე წარმოიდგინეთ ნახევარმა. აი შინაარსი, როგორც თქვენ ყურამდე მოვიდა, წარმოიდგინეთ. ეს გამოდის, რომ მე ნებისმიერი შინაარსი შემიძლია წარმოვიდგინოთ, რო გთხოვოთ, წარმოიდგინეთ. პრობლემა არ არის, ხო სწორია, ჩემი გარედან მოსული ტექსტი თქვენ შეგიძლიათ გაატაროთ და წარმოიდგინოთ. და მე რო არ ვიყო თქვენ რა შეგიძლიათ ნებისმიერ შინაარს თქვენ თვითონ მოიფიქროთ, რომელიც თქვენ გაიხარდებათ იმისთვის, რომ მიიღოთ თქვენ თავისგან ის, რაც თქვენ გინდათ, რომ მიიღოთ. აბსოლუტურად ამა. ახლა ნახოთ მაინც სიტყვები, სიტყვა მე სიტყვებს, რომ რა მნიშვნელობა აქვს და როგორ არიან ისინი მიმული ემოციები. მე ვეძებ ხოლმე ისეთ მაგალითებს, რომელი მაგალითები ძალიან ადვილი გასაგებია და პრაქტიკული მაგალითებია, მაგრამ პრაქტიკული მე გულისხმობ, რომ რეალურ ცხოვრებაში მომხდარ და რეალური შედეგი დამდგარა. ან თუნდაც აი რა ვიცი, მოსულავი რაცა ახალი შემთხვევაც მინდა ვითხრათ, ძველი შემთხვევაც შემიძლია. ნამდვილ ამბებს კი მოვიდა ერთი ახალ გაზეთებოკო და არ არის კაი ხასიათზე შესვენებაზე და თუნდაც ვარო ძალიან იმას დავშორდიო შეყვარებულს. მე მეუბნოთ რა მოხდა მეთქი და მოხდა რომ ამ შეყვარებულმა უთხრა რომ საერთოდ ეს 8-9 თვე შენთან ურთიერთობა რომ აქვს მაინც და მაინცო ვიზუალურადაც არ მომწონხარო, ის არ მომწონს შენში, ეს არ მომწონსო და მე უბრალოდ აი რაღაც იმყო. ნუ რაღაც ეგეთი ტექსტი ხლა არ გავიმეორებ, სრული იდენტიფიცირება რო არ მოხდეს ისაც რაღაცები არ დაუდგა, მაგრამ მაგაზე არ არის ლაპარაკი. ხო და ეს ადამიანი, ესე იგი ამის მერე დაშორდა და ეს ადამიანი ცუდად არის. და ვეუბნები რომ აბა ხო კარგად დაფიქრდი. მაგათი და ვიღაცა ნაგავი რომაც ისიც არის ეს როგორ უნდა ელაპარაკოს ადამიანს. შენ ვერ აღმოაჩინე. ამ დროს ის დადგა და გელაპარაკა და თვითონ გითხრა რომ ნაგავია და წავიდა. იმის მაგივრად რომ თქვა ვახ რას გადავჭი. ნახე. ტიპი რომელიც საერთოდ ვერ ერკვევა, ხო? ნუ ახლა შეიძლება ის რაღაცა. ის ტიპი დაგშორდა და შენ ამას განიცდი იმის მაგივრად რომ რა ვიცი მე ბანკეტი გამართო. და როგორც კი საუხსენი რომ აბა ამ კუთხით შეხედე და კიდე ხო იცი ადამიანი თუ შინაგანად ცუდი ხარ, სადღაც ეს სიცოცხლეს მაინც გამოამჟღავნე, ეგრე არა და ამ თვითონ გამოამჟღავნე, თვითონ უთხრა რომ ცუდი ტიპია და თვითონ წავიდა. ამაზე კაი რა უნდა დაგემართო ცხოვრებაში, ხო? აი ერთ წუთით გადალაგება იმის მიხედვით რაც მე უთხარი. და რა ვიცი, ეს იყო შესვენებაზე ლექციის დროს, რო უყურებდი ეგეთი ბედნიერი და კაიხასიათი ადამიანი არ მინახია, რომელიც იყო ცოტა ხნის წინ ცოტა. და რა გავაკეთე მე? ისინასი, რომელიც არასწორი იყო, ისინასი, რომელიც მას აწუხებდა, ამოვატრიალეთ, დავიფიქრეთ სხვანაირად, რა ჯადოა, არ არის ჯადო. რეალურად კარგად გავხდა. ამ ვიღაც ქალი მოვიდა და ვიღაც კი არ არის. ეს იწყებს ნახე, შემოვიდა ჩემ ცხოვრება დამთავრდა. ახლა მე რო შემოვიდა ჩემ ცხოვრება დამთავრდა, უკვე ცუდად ვარ, ხო? და რატო არ ცნობენ რომ მე თქვი ეგ ფრაზა? ეგ თქვი რატო დამთავრდა? მე უკვე მიმატოვა. რატო არ ცნობენ? იმიტომ რომ პირველი ფრაზა ჩემი ცხოვრება დამთავრდა არის არის სიამოვნება, მე უკვე მიმატოვა აქ რო გაანალიზოთ თქვენ რაშია ეს, ის რა ქვია? ძალისტავი დამარხული. არის სიტყვა მიმატოვაში. მიმატოვასა აქვს ემოცი. მე რომ მოვრჩები ლექციას მართლა, თქვენ რომ წახვალთ, მე რომ გავიფიქრო რომ თქვენ მე მიმატოვეთ,
Tan anlayınma halkıma. Tan eltro olad. Ay, tamamen kino rejissör Orgur Kavaka da katavikem tis senas mitovebuli andeni halkis miyer. Nase kadri knepede çari elis kamerbi. Ekaras taktebuli kağaldi. Mere onda gavikseno tinarikşir ugorince kitta mehurebdit. Tamere me carmadine sumarto davci. E sumarsa carmadine rogor pegrote. Убедурзе убедурија ракне. Есеги имито ро е ситуација шинар супреди твансазреси, као ши и шинар си ромес така шире бургаве моци. Та им кац ро едко амагалита троецира, давида че име олеве дав шопит. Верхе дат ро мимат оле дав шопит шој, серијазо ли схово ба е моци. Ше ухти ви лапараке дав шопит. Ше ухти ги лапараке дмигатове. Е убедуреба дав шопит. Таки да ми саме варианти да етква. Проше ма соли кода етква тави су пали вар. Завите. Швенер хасе ци татке. Там су ертегио ситуацијас, ра шина асит, ра ситква бетац оперинеп, та и ситква бира емоцијеп та на царда, гаше ма зустат има емоцијеп ситуац. Аха, ражи ем тели сајду, но тканх обинат бетнирепис канстаконте. Шина арсер, тхуен верда арегулире, майта мај чем там да мохвидет там е дали се урод. Шена шегиле шина арсер, омел чем кацу хепс, шин ти тома ше цвало. Тре проблема. А тре проблема. Ну, славаренци ти батон, хату мовицли, შეგაცნევნებ იმ შინაარსებს, რომელიც რეალურადაც და ისიც არის ფიქრო, არ ეხო მას ის შეკითხვა, ეგ მოიცათ, მოიცათ ეგ თავის მოტყובה ხო არა, განსაკუთრებით ორ ტერიტორიას დაშორებას რო ეძახ. არაფერი თავის მოტყובה არ არის. ვისი ნათქვამია, შეიძლება თქვენ გახსოვდეთ, მე აღარ მახსოვს, თუ გაინტერესებს რა არის შენი, ყველაფერი უნდა გაუშვა. და თუ ყველაფერს გაუშვებ, რაც დარჩება შენთან ის არის შენ. იმიტომ ეს აი ესე რომ მიჭირავს ის ჩემი არა. Адам, ту вирац адамени дамшон да да цави, да и цамфле ви его. Да рац мали цави, ми тук ете земети дром чеба, че ме тава ищу ища, болу-болу, ахали урте ето ме стаса цхамат. Асе ро, амандец ки ярдев стхуин, ану, ро, вирацас тавс ватхуот, тарпе сара ватхуот. Зато он дал, бехвец у адами, янс, ромен срац, ме хваш ту минда, и хус чем сгверцер, за мас ар он да чем там, опна хо, да цави, да сава ра он да хуна. Шегиле, симбра, ромен, рахот, кзебит там, лоциат, рогот, цари, Савидес, хо, ра. Бомбол тамоқоровис амбавия, хо. Тут кон тмитру карги бихар, да вигаца цавида, виса отсюда, хо. Каргизган цавида, салгат жамда башина. Затонда гами цавида. Азеро, даму киде вулеба, ситхоеби, да мецацкет от роса ткоен цутхасет, зеха даму агдет пикри, ромец гаренеп цутхасет, да акуидит ромели ситхоеби, я ика цутхасет зеру бакенеп, შეცვალეთ ის სიტყვა, აი ტექნიკურად წავშალე ეს სიტყვა, ჩამწერე სხვა სიტყვა და ნახეთ თუ არ დადგებით შენი ხასიათი. მე ამას არ გეტყოდი, ძალიან თეორიული მომენტი რო იყოს. ამარა, აბა რატომ ხვდებით და რატომ თხოვს ამდენი ხალხი შეხვედრას? რატომ მომდის უამრავი წერილო 3 საათში თურმე მთელი ცხოვრება შეუცვალე ვიღაცას? რატომ წერს 5 წლის მერე ადამიანი, რომ აი ესეთი ჩვენი შეხვედრის მერე და საუბრის მერე ბედნიერი გახდა და კარგად რეალურად ხედავ რომ შედეგებია. იმ წუთას რომ მადლობას გიხდიან კიდე ნუ იტყვის დილობის გამო ყველა მადლობას მაგრამ რა 5 წლის მერე რომ გახსენდები და 12 წლის მერე რომ გახსენდები რომ აი ეს იყო გარდამტეხი მომენტი და გარდამტეხი მომენტი ის კი რა სეანსები კი არ ჩამიტერე 74 ჯერ კი არ მოსულა ვიღაცა შეეხო 95%-ში ერთ შეხვედრაში პრობლემა აღარ აქვს ხოლმე ადამიანს აიბერ ჯანდო არა ეს არის შენ თავს ფლობდე. გესმოდეს ფსიქიკა როგორ მუშაობს. როგორც კი იგებ როგორ მუშაობს, ეს მექანიზმები გადმოდის შენ ხელში და შენ მართავ და თუ არ გესმის, ვერ გადმო. ნახეთ აი როგორ მუშაობს ჩვენი ფსიქიკა. საინტერესო რამდენიმე მომენტი. მას, როცა თქვენ მესაუბრებით ან მე მესაუბრებით ან სხვა შესაუბრებით ან ფიქრობთ, ეს არის თქვენი საუბარი თქვენ თავთან. და როდესაც სხვას ელაპარაკებით, წარმოიდგინეთ თქვენი თავი გისმენთ თქვენ თვითონ. და მას თქვენი ნალაპარაკები მიაჩნია
რეალობად. ჯერ ამას თქვენ. ან ელოდება თქვენგან მითითებას, როგორ მოიქცეს. და რასაც შენ ეტყვი, იმას აკეთებს. რასაც შენ გაიფიქრებ, იმას იღებს როგორც რეალობად. პირველი მაგალითი ეს ლექციები რო დავიწყე, მოვიყვანე ზუსტად ის ჩემ თავთან დაკავშირებით, რომ ჩამეძინა საჭესთან და რო გავაანალიზე ის მერე ჩამეძინა რომ ბათუმში მივიდიოდი ქობულებთან რო ვეყავი, გავიფიქრე რომ ჩამოვედი მეთქი, ანუ მე ვიგულისხმე რომ ახლოს ვარ ბათუმთან. მაგრამ ეგრე არ განფიქრებია რომ ახლოს ჩამოვედი, გავიფიქრე თუ არა ჩამეძინა, არასწორი ინფორმაცია მივაწოდე ჩემთან. ვინმე ცუდი ექსპერიმენტი ჩაატარეთ მეგობრებზე, მანქანით რომ მიდიხარ. თუ შეატყეთ, რომ თქვენ ვინც მგზავრი მოდის, იმას ტუალეტში უნდა და ითმენს. თქვენ თქვენ რომ აი ერთად წუთში რა, კაი ადგილი ვიცი, ტუალეტიც არა, რაღაცაც არა, და გავაჩერებ მანქანას. ეს უთხარით. ოღონდ 10 წუთი რომ გავა, მე რეკვი თო გავწდით, კაი ბოლომდე ჩავიდეთ. ვეღარ მოითმენს. არა ეს ვარ გეთქვათ. ჩვენურად კარგ მომარეობაში. მაგრამ მე მივეცი სიგნალი, დაიწყო ამან მუშაობა და ასე შემდეგ. მაი და მე ნუგაერთობით ხწოდო ეს ხო. აბა დააკვირდით რომ ტვინი მუშაობს პასუხამდე, იცით? თქვენ თუ გაგიჩნდათ კითხვა, ვერ მოისვენებთ. გადატრიალებისას ის გადმოტრიალდები, გაიღმძებ, ადგები, ცუდად ხარ, ამიტომ კითხვა გინდა. ნებისმიერი კითხვა. მოწონვარ არ მოწონვარ, უყვარვარ არ უყვარვარ, ან რა მოხდება ხვალე, ან არ მოხდება, არ მოხდება. სანამ თქვენ კითხავს, რომ თქვენ ტვინი არ მოისვენებს, თუ ფსიქოლოგები ხართ, ნახეთ გესტალტია დარღული, ერთმთლიანობა დარღული და დისონანსული მდგომარეობაში. იცით მართვა? მაშინ პასუხი უნდა მეცეთ და თქვენ ტვინი დაისვენებთ. მაგალითად, ვიღაცამ თქვა თქვენზე ცუდი და გაწუხებს, რატო თქვა, როგორ თქვა, რა გათქვა. მანამდე ვერ დაიძინებს თუნდაც ეს პასუხს თუ არ თქო რომ იდიოტია და იმიტომ თქვა. აი ეს რო გაიგონა შე, აი იდიოტი ყოფილა, იმიტომ თქოს და წმოსდება. მარა პასუხამდე არ მოისვენე. ამიტომ უნდა ისწავლო როგორ გააჩერო, როგორ ამუშავა შენზე ეს შენი ფსიქიკა. იგი ვარიანტი ახლა ეს ცოტა მარტივი მაგალითია ხო, იდიოტია და ასე შემდეგ. თუ არის ამოცანა რომელ კითხვაზე და თქვენ პასუხი არ აღგდეთ Telegram-ზე ამაზე იტანჯები. გადადეთ უბრალო დროში, ნახეთ თქვენ რომ მე ამას დაუბრუნდები, თქვათ 1 ივნის. როგორც კი შენ მოთხარი შენ თავს რომ 1 ივნის დაუბრუნდები, ეს მისთვის პასუხია და ახლა დაიძინებ ნორმალურად. ეს არის თქვენ თავს მართავთ. სხვა შემთხვევაში თქვენ თავს ვერ მართავთ და თქვენ გმართავენ. თქვენ იმართებით და რა ვიცი ახლა როგორც კიდე ესე იგი, მექანიზმი თუ გასაგებია, მაშინ ხო აი ეს კიდე ერთი მაგალითი, როგორ მუშაობს ფსიქიკა. მე გითხარით, რომ ის ელოდება თქვენგან მითითებებს და ჯერა თქვენ. და თუ თქვენ მითითებებს არ მიცემთ და არაფერს არ ეუბნებით, რომ წარმოვიდგინოთ, რაღაც ალგორითმს თვითონ აიღებს და თვითონ შემოგთავაზებს. აი ესეთი მაგალითი, სახში ხართ, რაღაცა გასაკეთებელი გაქვთ. დააკვირდით და თან გეზარებად, თან ამ დროს გასაკეთებელია, თან გეზარება, გასაკეთებელია. ხო შენი ფსიქიკა რო წარმოადგინო ზის და გელოდება, ნუ დახმარებაზე ბოლო ვაკეთებ თუ არ ვაკეთებ, გამაგები შენთან. ვერ გაიგონ და შენ კიდე ფიქრობ, გასაკეთებელი და გეზარება, გეზარება გასაკეთებელი და დაიღალა ის შენი თავი მოლოდინი და ახლა ნახე რა კაი ას შემოგიგდებს, დღეს რაღაც ვერ ხარ. აი ამო ის მომთქება. დღეს რაღაც ვერ ვარ და შეგილი აღარ აკეთო. მოგეხმარა, იმიტომ დაიტანჯა, გელოდება, ვაკეთებ თუ არ ვაკეთებ. ვერ გადაწყვეტე, ხო? გამოაგორა ის მოსაზრება. ის თქვენ თავსაც იცავთ. თქვენ თავზე არ გაფიქრებინებს ცუდს, იმიტომ რომ ცუდი თქვენ თავზე რო გაიფიქრო, ცუდად ხდებით, ხო? ერთ-ერთი ძალიან საინტერესო, ვიღაცის შეკშურდა. აი შემშურდა მარიამის, ამას კი არ გავფიქრებ, შემშურდა. აი. რა გონია მაგას თან რო ზის? ანუ აგრესია მაქიკი. და იმასზე ვარ გაღიზიანებული, ოღონდ ჩემთან ვერ გაიფიქრებს რომ შემშურდა, ანუ რომ შემშურდა რომ გავიფიქრო, მე ხტები ცუდა. ამიტომ მე მირჩენია რაღაცა ვიპოვო, იქით ხარეს, რაც არის გასაბრაზებელი, თუმცა ხშირ შემთხვევაში საერთოდ არ არის გასაბრაზებელი, მაგრამ ამოიჩენა ვიღაცა. ხო. ისეთი.
ეს არის კარგი ვარიანტი იმისთვის, რომ თქვენ გაიგოთ თქვენი თავი, როგორ მუშაობს შესაძლებელზე თქვენ გაიგეთ სხვის თავებში. ურთიერთობის ხელოვნებაა, ხო? პირველი შეცდომა არის ხოლმე ის, რომ ჩვენ შინაარსებზე გგონია, რომ შინაარსები ახსოვთ ადამიანს ჩვენ რა უთხარით. არ ახსოვთ ეგ თქვენი შინაარსი რა უთხარით. მათ ახსოვთ თქვენ რო უთხარით თავისი დასკვნა, თვითონ გამოიტანა დასკვნა და იმ დასკვნამ რა ემოციაც აღძრა, ის ემოცია ახსოვთ. რამდენჯერ ყოფილა თქვენ ვიღაცას რაღაცა უთხარით და ის გეუბნევათ რომ ესე მითხარითო და საერთოდ რო უსმენ, საერთოდ არ გითხოვს ის. არ ქონიათ ეს შემთხვევა? მე ძალიან ბევრი შემთხვევა მქონდა. ჩემი ლექციის ინტერპრეტაციებს აკეთებენ, ნუ მოხდები სიცილით, ახლა ორი ძალიან სასაცილოა ისე მაგ ფაქტთან მეზარება მოყვა. სადაც ჩანს რომ ტიპი საერთოდ არ უსმენს, რას ლაპარაკობ, რომ წინასწარი განწყობა აქვს და წინასწარი განწყობით თავის დასკვნა გააკეთა და თავის დასკვნაზე თვითონ გაბრაზდა. აღონ ჩემს. ესე თქვი მეუბნა და მე რომ ესე თქვით. არ მეკვა ზანდიერ ვარ ხო? გინდა დავნაურო რა თქვი. კაი, თქვა ეგრე თქვი, გინდა ახლა სხვანაირად მეკვა. არა, აი ესე თქვით წევა, არ მეკვა. აი ნუ ახლა ელაპარაკი. ასე რომ ესე იგი თავი რა ყოფილა? რა ემოციას აღძრა? ამიტომ ურთიერთობა არის ისო შენ სწორად აღძრა ის ემოცია, რომელსაც მოაქვს შედეგი რაც შენ. მოდი ახალგაზრდები ხართ და ასევე გამოვიყენებ მრავალ, ასე ვთქვათ, რაც მრავლადაა ფაქტი, ხო? ურთიერთობები, ნუ ურთიერთობებში როგორ ვერკვევით, განსაკუთრებით ვერ ვერკვევით, თუ ეს ურთიერთობები ეხება სასიყვარულო ან პარტნიორულ ურთიერთობებს. როგორ შეიძლება ადამიანს მოვთხოვო, რომ ვუყვარდე, თუ მე სუ ვეწუწუნები, სუ პრეტენზია მაქვს, არ ვენდობი და ვსაყვადურო. იმიტომ რომ ყველა ეს მე რაც ჩამოვთვალე, რომელ ემოციას აღძრავს, უარყოფით თუ დადებით? უარყოფით. და თუ უარყოფით ემოციებს აღძრავ ადამიანში, როგორ ვეყარები გამაგები? ან რატომ მოვეწონი? კიდე უფრო გასაგები რო გავხდეთ. ამ ბოიმაში რა ქვია, ძალიან ბევრი ბოლო დროს ძალიან ბევრი იყო მომართვიანობა წვილების. 20 წლიანი სტაჟით, 10 წლიანი ცოლქრობის სტაჟით, 15 წლიანი, 7 წლიანი, რა არ ვიცი, 40 წლიანი ქვეყანა ხალხი იყო. და მე კომუნიკაციის სპეციალისტი ეს დმივიჩნევ თავს და ექსპერტადაც ვიჩნევ თავს, ოღონდ არა ფსიქოთერაპევტად და თუ რაღაცას ვეხმარები, ვეხმარები იმ თეორიიდან და არა ბავშვობის ტრამვებიდან, რომელიც ისე პოპულარულია, რომ უკვე აბსურდამდე მივიდა. აბსოლუტურად აბსურდამდე დამიჯდება და მიცით ბავშვობის ტრამვა მაქვს თავში რაღაც ადამიანი ყველაზე ბედნიერი ადამიანი რომ მოიყვანოთ აქ და მოვაყოლოთ ბავშვობა მე თვითონ დაგიყრი რა ტრამვები ქონდა ან ძაღლის შეეშინდა ან სიბნელის შეეშინდა ან დედა და мама გაშორებული ყავს ან ერთხელ მამუყვირა ან ერთხელ რაღაცას ამოგიქეკა და მე რა ამიტომ ზოგიერთ ჩემ კოლეგა აკეთებს ესე რომ ადამიანი მივიდა პრობლემით და გამოვიდა ორი პრობლემით პირველი ხო ქონდა და ეხლა კიდე აიკვიათ რომ ბავშვობაში რაღაც ტრავმა ქონდა ხო, დავანებოთ ამას თავი და რასაც ვამბობდი იმაზე, დავაკვირდი ამ ურთიერთობებს და ნახეთ ურთიერთობაში აღმოვაჩინე, ცუდ ურთიერთობაში აღმოვაჩინე შეცდომები დაშვებული კომუნიკაციის პროცესში, იმით რომ შინაარსები აღძრავს ემოციებს. ჯერ არ გიკვირთ რომ თემ სოფლიოში ამ ურთიერთობებს აი ქორწინების პირველ თვეს ქვია თაფლობის თვე. რატო არ ქვია კვარტალი? ან დეკადა და რა ჯანდაბა ხდება ამ ერთი თვის მერე ხო? რომელიც წელი არ გაგრძელებულა, ნუ ყოფით იმაში რა ეს. ხო და რომ ნახე რა ხდება, მე ვხდი რა ხდება და მე მჯერა და ახლა არ ძვინ ხალხი, ქორებიანი და ცოლებიანი, მაგრამ მჯერა მე გასალთ როგორ უნდა იყოთ ბედნიერი მთელი ცხოვრება ერთ ადამიანთან და არ ეძებოთ გარეთ დანარჩენი ქალები და დანარჩენი კაცები. თუ გინდა უნდა ისწავლოთ კომუნიკაციის პროცესს. ახლა ნახოთ რა ხდება
განსხვავებით სასიყვარულო ურთიერთობებში. სასიყვარულო ურთიერთობებში ბევრი შეცდომებია, მაგრამ იქ ტოლვის ეფექტი იმხელა, რომ თვალებს ხუჭავ. რაღაცა არ მომეწონა, მაგრამ იმდენად მინდა, რომ ამას თვალებს ხუჭავ. აი ცოლქვარი რომ გახდა ეს ადამიანები და საერთო სივრცეში რომ გადავიდნენ, ენა იცვლება. ურთიერთობის ენა. კოსმოტეჟის ყურადღება მიაქცეთ, ფორმალურ ენას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენი დასავლელი, ჭკვიანი, ასე ვთქვათ, პარტნიორები მიხვდნენ, რომ ენას მნიშვნელობა აქვს, მაგრამ შემოიტანეს სისულელე. პოლიტკორექტული ენა ქვია. მაგალითად, იცით ხო, რომ პრობლემა მაქვს, მე ვამბობ, რომ სისულელე შემოიტანე. მაგალითად, არ უნდა თქვა, რომ პრობლემა გაქვს, უნდა თქვა, რომ გამოწვევა აქვს. რატო უნდა თქვა, როცა მე კანალიზაცია გამეჭედა ტუალეტში და ურეკავ სანტექნეს, რომ მე გამოწვევა მაქვს ტუალეტში. უნიტაზის მინდა დამოვერთ. რა იდიოტო. ან მეორე მომენტი, დადებითი ლაპარაკი. არანაირი აზრი არა, თქვენ ახლა სერვისზე რომ მიდიხართ, როცა მოსახურებას გავდით, ყველა გირიმის და რამდენი წელია ვიძახით, 5-90. მაგრამ 14 წლიდან ვიძახე, რომ სტანდარტი არის სისულელე მოსახურების. იმიტომ რომ აცლის ძალიან ემოციურ დატვირთვას. ანუ ის რომ შენ გიღიმის და რაღაცას გეუბნება, არანაირი ემოციური დატვირთვა არ აქვს. ერთადერთი არ ბრაზდები, ხო? ამა დაფეთქეთ ახლა ვიღაცაი. მაგას ხეთხათ, ვიღაცა რომ მოვიდეს თქვენთან ახლა, გინდას რაღაც მე რომ მოვიდე და ვიტყვი რომ ძალიან მიყვარხარ. შენ გესია განსაკუთრებული და ნიუტრალი და გვერდზე ჯდომს, თქვენ გვერდზე იგივე უთხარ. ძალიან მიყვარხარ. და მე მესამე. ამის ფასი აი პირველი მიყვარხარ. მესამემდე პირდაპირ კლებულობს და ბოლოს მოსუტყვდება. მე თუ სულ მიყვარხარ ვიძახე, ანუ თუ ეს სიტყვა გავცვითე, მე ამას ემოცია აღარ მოყვარხარ. ანუ ჩვენ ახალგაზრდა რო აი ეს დასამორებარე და მიყვარხარ არ გაკოცეთ, გაკოცეთ გიყვარხარ. მართლა როცა უყვართ, ნახე დაჭიროთ სამი სიტყვის დამატება. მიყვარხარ, ოღონდ მართლა. ეს ოღონდ მართლა რაღაა. იმიტომ რომ იმ სიტყვას გამოეცალა ემოციური ზემოქმედების ძალა. არ მოკოდებს. და ჩვენ თქვით რომ ემოციებზე, ემოციები არ ძირითა. ხო და დაუბრუნდით ამ ცოლკმარს რა ხდება? ენა მათი ჩვეულებრივი ურთიერთობა გადადის და აკვირდით ნელ-ნელა ვალდებულებების შეხსენებაში. ბავშვია გამოსახული გამოიყო ან შენ დაურეკე ხელოსანს, იქ რატო არ დამერეკე, როდის მიდიხარ, ეხლა მე აი ესე ტექსტი. ანუ ცოლ-ქმარ-შვილის ურთიერთობა ეგეთი გამოდის. მე ვალი მაქვს ჩემი ცოლის და ჩემ ცოლს ჩემი ვალი აქვს და თუ ვინმე არაკეთებს მახსენებთ. ახლა კარგად დაფიქრეთ. რომელ ადამიანს უხარია, მეორე ადამიანს დანახო მისი ვალიცა აქვს. ან შეიძლება ვინში რო წევხარ, წარმოიდგინე რომ გაახელთავს საკრედიტო ოფიცერი რო გეწეს, პლაკატით 1000 ლარი გაქვს თვის ბოლოს გადასახადი. ესე კიდე გამოს, ამ ურთიერთობებით მე დადებით ემოციას კი აღარ უშვებ, უშვებ უარყოფით. უარყოფით რომ უშვებ ამ საწყალს ხოლმე. რო გახსენეთ რომ ერთმანეთი უყვარს, უნდა დაიხსენონ პირველი დღე, მაგრამ და გამახსენდეს მაშინ რო ხდებოდი, წამოვიღო ეს სიყვარული და ჩავასხა ამ დღეს თორე ისე ვალები მექნება. რამდენჯერ წამოიღებთ აი კიდე ამას. ბოლოს ეთქვით რომ რატო არ დაიწყო ის დღე შეგდაგინახეთ, რომ ამოგივა ხელში. დგინდათ კაიოთი ერთობა, ჩახსენეთ ვალდებულებები. არა ეს არა ვალდებული, არა შენი მეუღლე ვალდებული, არ შენ არა ხარ მასთან ვალდებული. მაშინ ნახე რა გამოვა, შე რო გაიღვიძებ. ეს კი არ გახსენდება რომ ვალდებული ხარ, ეს კი არ გახსენდება რომ გიყვარს. და ყოველი დღე გაიღვიძებ, იმის გახსენებით რომ გიყვარს და არა რომ ვალდებული ხარ. რა ვიცი, მე მეკონა ქალები უკეთესად გაიგებდნენ, მაგრამ ერთმა კითხა, მოიცა, მოიცა, აბა ბავშვი ვარ, გამოსახული არ უთხრა. უთხარი ხო, მაგრამ როგორ ხდება ეს? შეიძლება ფორმა დაალაგო, ისეთი რომ ვალდებულება არ იყოს. და უთხრა რომ ბავშვია, გამოყო, მე გამიჭირდება. შენ შეგიძლია რომ გამოიყვანო, თუ არ შეგიძლია, რა პრობლემა, რაღაცას მე მოვიფიქრე. ეს არის არავალდებულებითი ფორმა დამოკიდებულებაზე. ასე რომ მე დარწმუნებული ვარ, რაც მე გითხარით, რაც ცოლ-ქმრობის მთელი საიდუმლო, რომ დიდხანს და კარგად იყოთ, არის ეს.
იმიტომ რომ ენა ფუჭდება და არ შეიძლება რაუბედურება ყოველთვის ვალდებული ხარ. მე წახვალთ, აი, ქმრებისგან და ცოლებისგან ვალდებული ხალხი წახვალთ კაფეში და დაინახავთ კაცს ან ქალს და მოგეწონებათ, იცი რატო? ვალდებული არ ხართ იმასთან, ხო ჯერჯერობით. სანამ ურთიერთობაში და როგორც კი ურთიერთობაში ხართ, მე ისე ვალდებულებები ვიცით. და ასე შემდეგ. ესე იგი, რაღაცა კონდე ლაბარაკობ, ეს არის რომ ემოციებია ყველაფერი და ეს არის აზრები. ეხლა მეორე და ურთიერთობის ნებისმიერი ურთიერთობის შედეგი, თქვენ რომ გაზომოთ კაცთან, ქალთან, მეგობართან, უფროსთან, არა აქვს მნიშვნელობა ვისთან, რა ემოციაც დატოვე, ისაა შედეგი. დატოვე დადებითი ემოცია, ეს არის შედეგი, დატოვე უარყოფითი ემოცია, ეგ იქნება შედეგი. ძალიან კარგია ქართულში, ხო? ანდაც რასაც დასთეს, იმას მოიმკი. მე მომწონს ეს, იცით რატო? როდესაც შენ დადებითი დატოვე ემოცია, იმწუთას შეიძლება ვერმე იყო დადებითი. აი დასთეს მოიმკი, დროშია გაწელილი, ზუსტად იგივე. და რაც შეიძლება ლაპარაკობ რა ემოციების მართვას თუ შეძლებ ხვის და საკუთარი თავის პრაქტიკულად ცხოვრებაში ყველაფერს აღწევ. როცა შეიძლება რომ უარყოფითი ემოცია და დადებითი ემოციების გარდა უარყოფითებში არის უარყოფითები, რომლებიც სხვადასხვა რეაქციას გამოიწვევს. ესე იგი მაგარი ხარ, ხო? ადვილი მაგალითი რო გითხრათ. თქვენ შეგიძლია ადამიანს ახლა ისეთი რაღაცა უთხრათ, რომ ის გაბრაზდეს და რა ვიცი, გეჩხუბოს, გამიგესროს და რაღაც შეგიძლია ეგეთი გამოთქვა. აი გამოიწვიო პირდაპირი აგრესია. შეგიძლია თქვენ მას თუ არ შეგიძლია. შეგიძლია. კარგი, შეგიძლია ისე გააკეთო, რომ აგრესია გამოიწვიო, ოღონდ პირდაპირ არაფერს არ გეტყვის, მაგრამ გადაიკიდო მტრად. მაგრამ უნდა გააკეთო. თონდენი შეგიძლია ძალიან, მაგრამ ხა, ახლა ორივე შემთხვევაში შემიძლია, ერთ შემთხვევაში ვიცი რაც მოხდება, მეორე შემთხვევაში ვიცი რაც მოხდება, ხო? იგივეა პოზიტივებში და დადებითში. ერთი დადებითით ვიცი რა შედეგზე გავდივარ, მეორე დადებითით ვიცი რა შედეგზე გავდივარ. რატო უნდა მინდოდეს ვიღაც აგრესიულად განმაწყმა, რა შენ თუ გინდა მტრად გადაიკიდო ტიპი, რომელიც შენზე ყოველთვის ცუცს ეკუთვნის და ყოველთვის გაგიფუჭებს საქმეს. რა უნდა გააკეთო? აი რაღაცას რო იტყვის, თუნდაც სერიოზულად. აბა ჩაიცინეთ ერთი ორჯერ ირონიულად. ამას დაიხსომებს და 4 წელს მერე ვიღაცა თქვენზე რო იქნება ლაპარაკი, იქ იტყვის, რომ ეს არის დამბალი. ოღონდ იმას არ იტყვის. რომელი რეაქციის გამო ის კი არ მოყვება, ერთხელ ლაპარაკობდი და ჩაიცინე, იმიტომ რომ ეგ სახიფათო მოსაყოლია. ახლა შეიძლება ეჭი შეიძლება რა თქვი მეჭაგეთი, რომ კაცს გაიცინა, ხო? ამას არ გეტყვის, უბრალოდ არ მოწონს. რაღაცნაირი ტიპი. ეს ნიშნავს, რომ მოყვე სიგნალებშიც ვერ ყვევი, რა უნდა გავუშვა, რომ მივიღო ეს ემოცია რაც მე. ასე დადებითებშიც. რა უნდა გავუშვა, რომ მიიღო რომელი დადებითი და სად. და ამისთვის ჩვენ გვაქვს თავი. თავი გვაქვს და გითხარით ტვენი გვაქვს, რომ ამაზე ვიფიქროთ და გამვითარდეთ. კიდევ ერთი ფორმულა, რაც თქვენ მოგცემთ საშუალებას თუ თემით დაინტერესდით, რომ გამვითარდეთ. არათუ არაფერი არ დააბრალოთ სხვას. ყველაფერი დააბრალოთ თქვენ თავს. დააბრალება იმიტომ კი, რომ თვით გვემას მივეცე, რომ დამნაშავე მე ვარ, ამიტომ არ ვარ. უბრალოდ როგორ არ დახვით, გითხართ, რომ თავი და ფსიქიკა მუშაობს პასუხამდე. როცა მე ვაბრალებ სხვას, არის ალბათ რაღაც ბონდოს, ხო? რომ ბონდოს ბრალებ, ჩემმა თავმა მიიღო პასუხი, რომ ბონდოს ბრალი ყოფილა, და ის რაც არ გამოვიდა, გაჩერდა, იმიტომ რომ ბონდოს ბრალი ყოფილა. მეორე ვარიანტია, როცა მე ვფიქრობ, რომ რაღაც რო არ გამოვიდა, რაში შევწდი, შენ თავი მუშაობს. ანუ რაც მეც აბრალებ გარეთ, მით უფრო განუვითარებელი ჩებით. დაბრალება მაგიტო გითხარით, თვით გვემისთვის არის. ამიტომ ეცადეთ, რომ ჩოლებრი ცხოვრებაში ნამდვილად რო იცოდე, რომ ვიღაცის ბრალია, ხო? არა, მაინც წამოიღე შენთან. იმიტომ რომ შენ თავი არ მოისვენებს, სანამ ამოხსნას არ მონახავს, სად იყო შეცდომა და როცა ამბობ იმის ბრალია, მამა ჩემს ბრალია რო გამაჩინა და ეჩემის ბრალია, ეჩემის მიშას ბრალია, ბიზნეს ბრალია და კიდე რაღაც იმისე პორტუგალიის და ასე შემდეგ. როგორც კი გარეთ აბრალეობებს ნახულობ, მე ვერ გამითარდება. ზუსტად იგივე დავრჩები, მე თუ ყველაფერს გარდავალო, პიროვნებას ვერ გამითარდები ვერანაირ. შემდეგი საკითხი, რომელიც თქვენ ბედნიერებს განსდას და ურთიერთობაში უნდა მოგეხმაროთ თუ გავიაზრებთ ამ პროცესს.
ჩვენ რადგან თქვი რომ შინაარსებიდან საზღვრავენ თქვენ ფსიქოლოგიურ მდგომარეობას ადამიანებს გააჩნიათ ჩვენ თქვი რომ მე და თქვენ ერთ-ერთი სიტუაციის სხვადასხვანაირი რეაქციები შეიძლება ჰქონდეს ამ რეაქციების სხვაობა არის როგორ მე ვუყურებ სამყაროს როგორ ხედავ და როგორ ხედავს მეორე ადამიანი და ამას ჩვენ განსხვავდებით ერთმანეთს. ანუ ვიღაცები შეიძლება მსგავსად უყურებთ, სხვაზე მსგავსად თუ უყურებთ ერთმანეთი, მაგრამ მოგწონს ხოლმე. ანუ ერთ-ერთიგვე სურათს უყურებთ რა. აქედან იწყება მოწონების დიდი მომ. ეს არის რომ წარმოვიდგინოთ, რომ ერთი სივრცეა და მე ჩემი სარკმელიდან უყურებ თქვენ თქვენი სარკმელიდან. აი ეს სარკმელი არის შედგება თქვენი გამოცდილებების, ემოციების, ღირებულებების, ნორმების, თელი რაღაცა ეს ყველაფერი არეულობა იმისგან არის აგებული და ამის გავლით ხედავ მე გარეთ ასაკს. შესაბამისად დახმებით შესაბამისი. და აი ამ სარკმელს ქმნის გარკვეული ტიპის კონცეფცია, რომელიც თითოეულ ადამიანს აქვს, ოღონდ ეს არ აქვს ჩამოყალიბებული კონცეფცია. მე ვეძახი ეს არის პროდუქტი, რომელიც ახდენს გარემოსთან ოპერირებას, რომელიც გაშვალებითაც ჩვენ აგვიქვათ რაღაც. და როგორ გაკვეთა დაახლოებით რა ტიპის კონცეფციებია, ორ კონცეფციას გეტყვით, რომელიც ყველაზე ხშირია ყველა საქართველოში. აი ესეთი კონცეფციის ტიპი ხო გაგიგიათ, აი რომ აუ, ჩემო მივი ამ ცხოვრებას, ჩემ ამ პერმა უყურებ ხიზელი თვალ და ასე კაცო დავლებთო. სწავენ ისინი ძირითადად მამაკაცები არიან, ცუდების უარ არიან, მაგრამ ნახეთ თელი ცხოვრება არის, იმუშავეს სწავენ, აგერეუნე. გიორგი მიდიქა რა დაურეკე ალკოს. აი თეატრიკენაც ჩაცეული წამოიღო შეიძლება და ვიღაც როგორ რასაკეთებს რა გინდა ადამიანს ზილვაც სულ დაჯექდა არის ესეთი და ბევრი ხალხი ძალიან საყვარელი ხალხი მაგრამ კონცეფცია მთელი ცხოვრება ეგარია იმუშავე სწავლა თანამედროვე კონცეფცია ერთ-ერთი ახალგაზრდებში გავრცელებული ყოველ შემთხვევაში რამდენიმე წლის წინ იყო და ახლა აღარ დაგვყურებ არ შეიძლება იმდენჯერ მოიყვანე ლექციაზე მაგალითად აღარ უნდა ეს კონცეფცია ყოველი დღეს უნდა იცხოვრო იქნება შენი ბოლო დღე. ანუ არაფერზე არ თქვა უარი გოგო ხალხს ისმა მოკვდე. და ახლა კონცეფცია და შეიძლება მასა ეგრე აწყო ყოველი დღე ცხოვრობ ისე იქნება ბოლო დღე. ახლა რა არის ეს კონცეფცია? ნუ ორი ცალი თქვი შეიძლება კიდე მესამე იყოს, მეოთხე იყოს, მეხუთე იყოს და თქვენ უნდა აერჩიოთ კონცეფცია, რომელი კონცეფციითაც თქვენთვის ხდება ცხოვრება საინტერესო და ლამაზი. ა პირველ კონცეფცია მე არ მაწყობს, იმიტომ რომ სმა ამდენი არ მინდა და არ მეყვარს. მეორე კონცეფციაც არ მაწყობს, იმიტომ რომ ბევრი საქმე მაქვს და იდეები მაქვს, ეხლა რომ მითხრა ბოლო დღეაო. წარმოედგინე ეხლა რამდენი რაღაც რჩება, გაუკეთებელი და არ მინდა, არ მაწყობს. ა მეც მაქვს რაღაც კონცეფცია. უბრალოდ მე ვამბობ იმ ნაწილს ვამბობ, რაც ვიცი რომ მოეწონა პუბლიკას. ეგ ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი არის ესეთი, რომ ცხოვრება არის იმდენად პატარა, რომ მე არ მაქვს დრო ცოტხასიათზე ყოფნის. ვიღაც რომ მე დროს ზუსტად რომ არ დავხარჯავ ცოტხასიათზე რომ ვიყო. ეს ვიღაცამ დამაკანა ცოტხასიათზე და ვინც დამაკანა სავარაუდოდ ხო ეძახით, რომ ეს ცუდი ადამიანია, ხო? რადგან ცოტხასიათზე დამაკანა კიდე ახლა მე? წარმოიდგინე რა. საათი, დღე და კიდე თვე გავიდა და გადავყვებით ა და თავისთვის მაგარი არის ცოტხასიათზე ვიყო. თუ ვერ ხვდებ იმას, ზუსტად ეს არის მე ვერ მარტო ჩემო მოცი. ხო? აქ რაზე ალსაუბარი, უყურეთ და გყურეთ, აქ არ არის ლაპარაკი ჭეშმარიტებ, არა ჭეშმარიტებს. აქ არის კონცეპტუალურ ამ ისეთ დებულებებზე, რომელსაც შენ რო ეყოთნობი, მე ცხოვრებას ხედავ იმ პრიზმაში. მაგალითად მე შემიძლია დაგიმტკიცოთ და მე მგონი თქვენ შეძლებთ ამის დამტკიცებას რომ ყველა ადამიანი არის ეგოისტი. ვერ დავამტკიცებთ ამას, ყველაზე ალტრუისტზე დაგიმტკიცებ რომ ეგოისტია. და გამოვიდეთ რომ თქვენ ყველა ეგოისტები ხართ. მეც მათ შორის. და ეს რომ დავამტკიცო მე რა. აი შედეგი რა. მე ხედავდით ყველა ცოტხასი. მე შემიძლია გამტკიცება უნდა, ყველა ჩვენ მოვხვდებით. აი ახლა როზე ხართ აქ. მოვხვდებით. და მე 1:40 წესრიგს ვისახსონებით.
ჯერშვილი ხან მოა ხან არ მოა, მე ახლა ისე ცხოვრება წამოდა შეიძლება საერთოდ არ მოგე. რა არის მე ეს? კაი, ხოთი კეთილთა მე რა. დებულება მაგალითად ხო? ყველა კაცი ერთნაირი. ან ყველა ქალი ერთნაირი. ამით ქალებს ვაღლებ თუ კაცებს? შენ იკლებ ცხოვრებას, ანუ შენ ხდი უფერულ შეცხოვრებას. ასე რომ ქეთ შემოიტება რა არა? უბედურები ვართ, როგორ არა ვართ უბედური? დაიბადე წვალო, თანსა დაიბადე, კიდე რაღაც მიტინგია, ესენი სულ გამოშტემენ ისინი იდიოტები. მე რა? ამიტომ ნახეთ რა არის, აქაც კონცეპტუალური მიდგომა, შენ შეგილია თუ არა შენი ცხოვრების სცენარის ავტორი და რეჟისორი შენ. თუ შენ უნდა იცხოვროს ხვის სცენარებში და თუ ნიჭიერი ხარ, შენი ცხოვრების რეჟისორი და სცენარის ავტორი შენ უნდა იყოს. ეს ხო განცდის დონეზეა. განცდის დონეზეა, იმიტომ რომ ნახეთ როგორ არის. მაგალითად სამსახურში მე როს მუშავ, სამსახური მე მართმებს დროს, თუ მე გამოუყავი სამსახურს ეს დრო, თუ მე განცდებში მაქრო მართმებს დროს, მე სხვის სცენარში, თუ მე განცდა მაქრო მე გამოუყავი დრო, ის ჩემ სცენარში. და რატო რეჟისორი და სცენარის ავტორი კარგი ეს როლი, ამ როლით რო უყურებ, ხო? იმიტომ არის კარგი, რომ თუ შენ ნიჭიერი ხარ, ნებისმიერ ბიუჯეტში შექმნის შედევრს. არი ნახეთ ეს 4 მილიარდი როა ფილმი და რო ნახეთ, რატო ნახეთ, არიცით, მე იმას ვფიქრობთ, ეს 4 მილიარდი საერთოდ რა იყო, ვინ გადაღარდა, რა იდიოტობა ნახეთ. და თუ ნიჭიერი ხარ, ერთ ოთახში, ერთი კამერით, ერთ სანთლით და ერთ ნატურაზე ძალიან აღარ ფილმს გადაიღე. თუ მაგარი და არ ჩადაგჭირდება რეკვიზიტი და მანქანის ამოყირეობა იქიდან რომ მოფრინავ როისური აქეთ იქით და კიდე რაღაც ეგეთი მომენტი. ამაზე ლაპარაკი. ამიტომ ექსპოზიცია არის მომხიბვლელი. საერთოდ ეს ფილმის მეტაფორა მომყავს ხოლმე ცხოვრებაში პოზიციონირებისთვის, ეს ბოლო ეტაპია, მაგრამ შეიძლება კიდე სხვა ტიპი იყოს მაგალითად, აი ხარ ტიპი ფილმის მეტაფორა არის, ძალიან უხდება იმას, ვისი გადმოცემა თქვენ თქვენ და ადამიანი რომელსაც იღებენ მასობრივი როლებში. მასობრივი როლები რა არის, იცით თქვენ, რომ მე თქვენ კი ამჭირდებათ, უკანა პლანზე მჭირდება რაღაც ქალი ან კაცი, თქვენ ახლოს ახარ და მოგეცით და დაგახენა და გადაგი. შენ თუ ეს ტიპი ხარ ცხოვრებასთან მიმართებაში, ნახე როგორ ხარ, ყოველთვის დაბალანაზღაურებადი ხარ, ერთი, ყოველთვის დაძაბული ხარ და ნერვული ხარ. ეს ტიპი არ ვაი ყოველას უაბრალებს, იმის ბრალია, ამის ბრალია და ასე შემდეგ. და ეს ხო შენ დაიწყე პოზიციონირება, შენ დაიწყე ცხოვრებაში ესე შესვლა. იმიტომ ხარ ეგრე. იმიტომ შენ კი არ ჭირდებით არავის, ერთეული ჭირდებოდა და შენ ამ შემთხვევაში ერთეული ხარ. სხვათაშორის ცოლადაც შეიძლება მაგიტო გამოყვნენ, რომ ვიღაც გათხოვება უნდა დაიხედა, გამოიხედა და ეს კაცი არც ეწევა, არც სწორ და პრინციპში ამის გარდა არავის არ მოწონდა და გაუყვები, აბა რას, ნუ სიტყვაზე ხო? ერთეული ხარ, შენ არავის არ აურჩევ. მეორე ვარიანტი დავუშვათ, რადგან ეს ვახსენე მეოთხე პარე წინა სამსაც. მეორე ვარიანტი არის ეგეთი, რომ პოზიციონირება ესე რომ შენ კი გახვედი ცხოვრებაში და იცი რომ აი მათ ჯობი ხარ, აი მასობრივ როლებში ვისაც უნდა გადაღება, მაგრამ მარტო შენიც. შენიც რომ ნიჭიერი. ეს ნიშნავს რომ შენ გახვედი ცხოვრებაში იღბალზე. ვინმე უნდა გამოეროს და შეგამჩნევს რომ ნიჭიერი ხარ. კი თუ შეგამჩნია, მე ცხოვრება მაგარი გექნება, მაგრამ როდის გამოვლის? გამოვლის თუ არა? არ ვიცი. მესამე ვარიანტი. ორი ესეთი მაგარი მსახიობი ხარ. აი თორმეში რო შედიხარ, ყველა გიწევს, მაღალ ანაზღაურებადი ხარ, პოპულარული ხარ. ეს როგორ უნდა გახდე? აქრო დაამთავრე უმაღლესი, მე წახვედი დაამთავრე ჰარვარდი, მე ოქსფორდიც რო დაამთავრო, კაი, მე სორბონას უნივერსიტეტი გამოერე, რო ჩამოხვედი იცი 4 ენა. სასურველი სასიძო და სარძო ხარ და ამავე დროს სამსახურში გიღება. მაგრამ ეს მაინც ის არის და იმაში გიხდიან ფულს, რა როლსაც თვითონ გთავაზობენ, ანუ ვერასაც გთავაზობს როლს, შენ ეს როლს კარგად შეასრულა და აიღებ. და მეოთხე ვარიანტი, რომელიც სულ პირველად გითხარით, არის რომ არა, შენ თქვენ შენ ცხოვრება შენ სცენარის ავტორია. ანუ ნახეთ, ეს 4-ივე გზა რო წარმოვიდგინოთ, თქვენ უნდა განსაზღვროთ რა პოზიციით ხართ შესული ცხოვრებაში და რა პოზიციით ხართ შესული ცხოვრებაში, ის ისე წავა შეიძლება ცხოვრება.
ეს პოზიციები გვჭირდება, იმიტომ რომ მე მოტივაცია გქონდეს, გინდა სწავლის, გინდა რაღაც, იმიტომ შეიძლება იცოდეს საითკენ მიდიხ. და მეთხე მომწონს და მე მეოთხე პოზიცია მეჭირავს და მეჭირავს კაი ხარი. მეთხე რატო ეცი? სცენარი თუ დავწერ და არ მომეწონა. გადავხაზავ და ახალ სცენარს დავწერ. ამის განცდაა. ეგ არ არის ცუდი. ფლობის განცდაა. შეიძლება შეცდეს. აღლა ეს ყველაფერი რაც ვილაპარაკეთ, თუ დავალაგეთ, თუ გავითავისებთ, პრაქტიკულად ნახე როგორი ტიპი ხდება. სხვადასხვა ურთიერთობაში იცოდეთ, რომ კაპიტალიზაცია არის დადებითი ემოცია. რაც მეტი ხართ ადამიანი, სადაც დადებითი ემოციები აქვს ჩადებული, ეგ თქვენი კაპიტალი. ანუ მართლა ეგრეა, რასაც დასდეს, იმას მოიმკი. ანუ და მეორე საინტერესო კიდე ერთ საინტერესო მომენტი. დავამთავრებ და თქვენ თუ კითხებით, საინტერესო რაც შეიძლება გამოგაგდეთ. იმაზე მე თანხმობთ ხო, თუ ვინმეს გაქვს საწინააღმდეგო, რომ ემოცია, რომელიც მართავს, ანუ ემოცია, რაც გავლენას შემდეგ ახდენს, ხო სწორია? კარგი. ეხლა უყურეთ. მომწონ ხარ, მიყვარ ხარ, ეს ემოციის გამხატული სიტყვებია თუ არა? ესე იგი, მე თუ მომწონ ხარ, შენ აღძარ ჩემში ემოცია, ხო სწორია? ესე იგი, შენ ჩემზე გავლენა ასეა? ასეა, კარგი. ეხლა ვერ მეზიზღები ვერ გიტარ, არის უარყოფითი ემოცია. გავლენა გაქვს ჩემზე თუ მე მეზიზღები? სწორი. ხო, აა, გავლენა. რა ნახება არის საინტერესო? თუ მე ცხოვრობ ერთ კორპუსში, ერთ სადარბაზოში, მყავს 10 მეზობელი და 10-ის ვერ ვიტან და მეზიზღება. მე რო გამოვდივარ, სანამ სადარბაზიდან გავალ, რა შანსი მაქვს რომ კაიხასიათზე გავედი? ნული. ეხლა მეორე ვარიანტი. მე თუ ცხოვრობ ამ სადარბაზოში და 10-ის მეზობელი ძალიან მიყვარს და მომწონს, როგორი გავდივარ დილას? ბედი. ესა დავაკვირდით. გამოდის რომ რაც უფრო მე მეტ ადამიანს ვერ ვიტან და დაბოღმილი ვარ, ვის ცხოვრების ხარისხი ფუჭდება? ჩემი. ამიტომ რაც ბიბლიაში გიწერიათ, რომ გიყვარდეთ მტერის შენი, მორალური კატეგორიიდან კი არ არის, გონივრული კატეგორიიდან. რაც მეტს ვერ ვიტან ადამიანებს, მით შენი ცხოვრების ხარისხი ფუჭდება? და როცა ამას კარგად გაიგებთ, არ იქნება ადამიანი, რომელსაც თქვენ ვერ ვიტანთ. ჩემს არ არის ეგეთი ადამიანი. არ არის ადამიანი, ვინც რაც მე ვერ ვიტან. გაბრაზებით, რაღაც გაბრაზებული, რომ ვერ ვიტან. მეზიზღება შემოვიდა, ფუ, რატო შემოვიდა, გაუსქდეს თავი და ასეთ შემდეგ. არა. და იცი რატო? იმიტომ, რომ ეს არის გონივრობა. ეს არის გონიერება. ის ჩემზე გაბრაზებულია, ვერ ვიტანს. ნუ გაქნას ახლა ისე ფიქრობს. ყველა კუბლება ესე ფიქრობს. ყოველთვის მოიგებ, ყველა რაუნდს მოიგებ. ენდ რა პოზიტიური ხარ? ნახე, ვიღაცა შენ რომ ეზიზღები, შენ რომ დაგინახავს, რაც უნდა ხდება, წარმოიდგინე და შენ არა. ის დგას და გიყვირის და შენ არა. დღეს არ გავლენა, ესე იგი მე მაგ შენზე გავლენა, რომ გავდა და წმარდე ხო? ნამში. ანუ ამასაც რო კარგად გაიაზრებთ, მე ხვდებით როგორ უნდა გეჭიროთ თავი და თავს, აი თქვენ ფსიქიკას აქ ძალიან დიდი შესაძლებლობები და რატო არ ვიყენებთ ვერ გავიგეთ. ვიღაცები, ვინც ეს კარგად იცის, იყენებს და ძალიან ცუდად იყენებს. ზოგადად ფსიქოლოგიაში 70-იან წლებამდე ითვლებოდა, რომ დიდი ჯგუფების მართვა შეუძლებელია და მათი მარტო აღწერა შეიძლება. თუ კოლეგები ხართ, იცით, რომ დიდ ჯგუფებს ფსიქოლოგიაში უწოდებენ ბუნებრივ ჯგუფებს, ანუ არა 5000 კაცს და 3000, ბუნებრივ ჯგუფებს არის ქართველები, სომხები, იტალიელები, ფრანგები, ან რაღაც ეგეთი. ან წარმონახე სადაც ადამ. დანიშნე ხო თუ ორგანიზაცია ის მცირე ჯგუფები ხო. და ითვლებოდა რომ მცირე ჯგუფებში ექსპერიმენტები შეიძლება მართვა შეიძლება რომ ორგანიზებულია და დიდ ჯგუფები მარტო აღწერ ფსიქოლოგიას ექვემდებარებოდა. ორი ყო 1970-იანი წლები. ეხლა მილიონობით ხალხს ათამაშებენ. ათამაშებენ როგორც უნდათ. ეს ხალხი ვერ მიხვდა. ამიტომ თუ კარგად გაანალიზებთ, ხო, აი ამის გამოუყენებლობის პარალელია, ტვინის გამოუყენებლობის პარალელია, მე მივედი იმ დასკვნამდე, რომ შესაძლებლობის პროპორციით ინდაური გაცილებით ჭკვიანია ვიდრე ადამიანი. ანუ გასხულისხმობ, რა შესაძლებლობა გაქვს და რა საკეთებ.
აი ამას თუ შეადარებთ, ბოლო ადგილზე გადმოვა ადამი. ხელოვნური ინტელექტი მოიგონე, კომპიუტერი გამოიგონე, რაღაც პრეტენზია, მიკროფონი გამოიგონე, კამერა გამოიგონე და კიდე უმებზე ლაპარაკო და კიდე რაღაც სისულელებს, ახლა თუ ჩამოთვლევთ, რაც იდიოტობა ხდება სოციალურში. ანუ ამ ხელა შესაძლებლობებით და ესე სულელივით ქცევა პროპორციულად მართლა ბოლო ადგილზე ვარ. ძაღლი გაცილებით თავის შესაძლებლობის ფარგლებში გაცილებით გჯობია ჭკუითაც და ყველაფრით. ძაღლი ახსენე, იმიტომ რომ ძაღლი მყავს და რო უყარხარ მართლა უყარხარ. როცა არ უნდა მიხვდე უხარია. ყველა ემოცია ის რაც წესით ჩვენს უნდა გქონდეს და იმის მაგებრად რომ ჩვენ ეს გქონდეს შევატრიალეთ. საზოგადოების დამოკიდებულება რა არის? კარგად თუ ხარ ახლავე გაგხდით სუდად. აგერ ერთ-ერთ ტელევიზიაში მართლა მემიყვანეს, რატოა ეს ხალხი ფსევდო ბედნიერი? და მეუბნები რომ თუ ადამიანი გეუბნები რომ ბედნიერი ვარ, რანაირად უნდა დავამტკიცო რომ ფსევდოა? აი შენ მოხვედ და მეუბნები ბედნიერი, მაგრამ არ ხარ შენ ბედნიერი. და რომც დაგიმტკიცო, რას ვაკეთებ ვერიგავი? ანუ მოხვედი კაი ხასიათი და ხომ მე დაგიმტკიცე რომ შენ ბედნიერი არ ხარ, რატო ვაკეთებ ამას? პასუხი ვერიგავი. აბა რა არის სურათებს როდებენო Facebook-შიო და ვითომ ბედნიერები რო არიანო და სინამდვილეში რო არ არიანო. მეოთხე ადამიანის სახლში ალბომი არა გაქვთ ოჯახის, იქ რა სურათებს დებთ რო აქ კუჭი მქონდა აშლილი, აქ თავი მტკიო და თუ დებ რო აქ ვიყავი იქა, იქ ვიყავი კარგად ხო დებ და დაანებ იმ ადამიანს და რატო ბრაზდები როცა ვიღაცა ბედნიერი? ძალიან საინტერესო მომენტი. არ და ნახე რა კაი საზოგადოება გვექნება და მე რო ცუდად ვარ და შენ რო კარგად ხარ და მე რო გეტყვი რომ აუ რა კაია შენ რო მაინც კარგად ხარ. ნუ ეგრო კარგი ხარ. რა არის ეს? როგორ გაანადგურონ ერთმანეთი არიციან და ამიტომ ლაპარაკობ რომ შესაძლებლობების შეფარდებით ქმედებას და ჯერჯერობით არავითარ მაღალ საფეხურზე არავართ. ძალიან დაბალ საფეხურზე. მე მგონი ლოკოკინა თავის შესაძლებლობებს გაცილებით უკეთესად იყენებს ვიდრე ჩვენ შესაძლებლობებს და ვიცხოვროთ ნორმალურად. აი ეს არის და ეს რაზეც გელაპარაკებით, ეს არ არის ფილოსოფიური ნაწილი, ეს არის პრაგმატული ნაწილი, ეს არის ზუსტად ის ნაწილი, რომ რაც მე გითხარ პირველ ნაწილში, რომ მართლა ეს არის ემოცია, ესე იმართება. ამაში თუ თქვენ დაინტერესდებით, თქვენ შეცვლით დღეს საღამოდან თქვენ ცხოვრებას. შეცვლით რომ ისე როგორ თქვენ გამიხარდებით. და კონცეპტუალური მიდგომები, როდესაც სტუდენტებს პირველად გითხრათ, ციცინათელა ლამაზია თუ მახინჯიაო, ნაწილმა მითხრა მახინჯიაო და ნაწილმა მითხრა ლამაზიაო. და ვინ არის აქ სწორი და ორივე სწორი? მაგრამ ნახეთ რა მოხდება, როცა არ მომდგნათ გოგონამ, რომელმაც თქვა, მაგათაც ციცინათელა ლამაზია როგორ მომიყვებოდა რაღაც ისტორიას, ხო? რომ ნახე ღამეა, მთვარე, იცი როგორ არის? ვაში რო ჩადის ესე ბილიკივით არის და თან ოქროსფერია და ძალიან ლამაზია და ძარაფას ვარსკვლავითა და გამოჩნდა ის გიორგი. იცი როგორი ტიპი იყო ეს გიორგი? ლამაზი ძალიან, ძლიერი. მაინ იმასთან რო იყავი მშვიდად ცნობილი თავს. ეხლა როგორ მოყვებოდა ამიო ისტორიას გოგონა კონცეფციით თითნათელა მარტინს? მოკლედ რა დაღამდა, ჯერ ხომ გავიყინე და ამ კოღოებმა ხო დამგლიჯეს და რაღაც წერემ და მე მოვიდეს აყლაყუდა რო გიორგი ხო იცი ხლა ამ კაცებს რა უნდა? აი ეს არის განსხვავება. და ვისაც ეგეთი ცხოვრები უნდა ქონდეს, ქონდეს აყლაყუდა გიორგით და იმეცავსა და ვისაც ლამაზი უნდა რატო და თან ეს რომ მიმტკიცებს ხოლმე ეს ვისაც არალამაზი ცხოვრება უნდა რომ შენ სტები. არ არის ეგრე ლამაზი ცხოვრება, ყველა ბოროტია და ის კეთილია და ხალხი ეჭვიანია, ნახეთ, იმდენად ეჭვიანი გახდა რომ თქვენ რო გითხრათ როგორ ახართო და თქვენ რო უთხრათ ძალიან კარგადო და მე რო უთხრა გატყუებს ცუდად არის მეთქი მე დამიჯერებს. ამაზე დიდი აბსურდი გინახია, თვითონ იმას არ უჯერებ, იცი რატო? კარგად რო ხარ ეგ დაუჯერებელია კაც. აი ესეთი ფსიქოლოგია ჩამოყალიბდა და ვინ ჩამოყალიბა არ ვიცი რა, ბატონო არაფერი იცი რა, ცოტა ნელ-ნელა ცოტა ბეორი უნდა გავხდეთ, ვინ სხვა არ ფიქრობ, რომ ესენი ცოტა აზრე მოვინე ხო? იცი რა, მე ხარ ასეთ საუბრობ ამაზე ჯერ ვერ ნახე ლექციები, მე შეთქავს რომ არ არის სწორიო და იმდენ ადგილას ვკითხულობ, რით აღარ გავბევდით, ვერ გავიგე ხო? ძალიან ბევრი ადგილას. ხო.
არ არის ძენ ჩვენ ვართულებთ ყველა ურთიერთობასაც ვართულებთ ერთმანეთს უმწარებთ ცხოვრებას და რა გვიხარია ვეგავი აი რა გვიხარი ხო და ნუ აი ეს მომენტი ამიტომ ლაპარაკობ რომ ყველაზე გამოუყენებელი რესურსი ჩვენთან არის ეს ამას არ თხოვთ რა მე კრიზისული სიტუაცია ცხოვრებაში რო გექნებათ ეს მე ვიცი მეც მექნება კი არა ვიცხევლები ჩვეულებრივი ამბავია ეს ხო ანუ კრიზისი როა მე ყოველთვის მაგალითად ჩემ თავს ვეუბნები მართლა დაიწყო მაგის შემთხვევაში საინტერესო ცხოვრება ამოხსენე ახლა ეს პრობლემა მოდი გავაკეთოთ ეს ანუ პანიკა რატო მოხდა არ მოხდა ესე რო არ მომხდარიყო რო ანუ დავანებოთ ამას და აქედან უნდა ამოვიდეთ ამიტომ სამსახურში სადაც მუშაობდი თუ რაღაცა ყოველთვის მეუბნებოდა რომ თქვენ რომ სადაც იყავთ ყოველთვის უფრო მშვიდად ვიყავით ისეთი ხალხი მეუბნებოდა რომ თან ურთიერთობა ინტენსიური არ ქონდა მარტო ჩემ თანამშრომლებს იმიტომ რომ მართლა ეგრევა მოხვედი მიყვები რაღაც მოხდა ცუდი გავიგე მოხდა ცუდი და ცხოვრება აიგეთ მოდი ახლა აქედან როგორ შეიძლება გავაკეთოთ მე შენ კარგი და ეს დამკიდე ამიტომ ალბათ მშვიდად უფრო გამოვიყურები ვიდრე სხვა ყველამ უნდა იცოდეთ რომ კრიზი გექნება და მეცაც გეტყვით კრიზი არის ძალიან კაი მან და გავ ჩანსი დაჭკვიანდეთ სანამ კრიზი არ არის ადამიანი არ ჭკვიანდება ანუ ეს მოლოდინი შინაგანად ჩადებული მაქვს რაღაცა შეიძლება ისე არ წავიდეს მაგრამ ახე რისი იმედი მაქვს ჩემი თავის ე იმიტომ რომ რაღაც მოვიფიქრე ეს ძალიან კარგია და შენ თავის იმედი რომ გქონდეს შენ თავს უნდა ენდო და შენ თავთან უნდა გაასუფთავო ურთიერთობები და მიხვდე რა ჭირდება მას. იმიტომ რომ კრიზისი ორი ვარიანტი ან ჭკვიანი გახდით ან ჩაეშვი საბოლოოდ ხო იცი ჩავარდი და ვეღარ ამოდიხარ მაგრამ კრიზის გარშე ნამდვილად ვერ განვითარდე აი ნამდვილად ვერ განვითარდე კარგით მე არ მახსოვს რამდენ ხნიანი ფორმატია მაგრამ მე 15 წუთია საუბრობ კითხები თუ გაქვთ კი პასუხი დიახ ცირავი, კითხვა არის თვითონ ისეთი, რომ რომელი კუთხიდან უნდა გიპასუხოთ. პირველი მომენტი ის არის ახლა. თუ ჭკვიანი ხარ, პროცესს მაინც შენ წარმართა, თუ მეორე ადამიანი ნაკლებად ჭკვიანია და ის ხო რაღაცებში ვერეთქვა, შენ თუ ერქვა პრეტენზია უნდა გაუჩინო შენ თავს რომ მარტო პროცესს. თუ ეს პროცესის მართვის ენერგია და რესურსი არ აქვს, მაშინ რატო ხარ ამ ქალთან ან მინდა კაცთან? იმიტომ რომ შეფასება, ჯამური შეფასება ურთიერთობის არის რომ მე კომფორტულად ვარ ბოლო-ბოლო ამ ადამიანთან თუ არ. კამათი პრობლემა არ არის რა, რაღაცაზე მე თქვენ ვიკამათეთ ეს არ არის პრობლემა, მაგრამ ჯამურად კომფორტულად თუ არ გძნობ თავს, რატო აწვალებთ ერთმანეთს? ხა თქვენ მომეთ რომ ამის შანსი დაშორების არ მაქვს? ეგრე გავიგე, თუ რატო არ მაქვს, თუ მისჯილი მაქვს არა. ახლა მეორე მომენტი არის ტექნიკური მომენტი, რომ ურთიერთობა რომ ვიღაცასთან აწყო უნდა გესმოდეს. მე ხო მაბრალებენ რომ ისე რა ძალიან კონსერვატორი და სექსისტი ვარ, მაგრამ გავხნე ახლა ხალი და კაცი არის განსხვავებული და ახლა ვინც ვერ ანსხვავებს ძალიან პროგრესული ყოფილა რა და ძალიან წინ წასულა და მე ვანსხვავებ. შენ რა უნდა მიხაროდეს რომ ვერ ვასხვავებდი, ვერ დავიდე ნამუშტერებული ვარ და ეგა. ამიტომ ნახე, სხვადასხვა ფსიქოლოგიის მეტად სხვადასხვა აღმძვრელია, სხვადასხვა ემოციური კუთხე აქვს, სხვადასხვა ღირებულებებითი სისტემა აქვს და ეს არ არის დამოკიდებული არც იმიტომ რომ ქართველია, არც იმიტომ რომ მართმადიდებელია, არც იმიტომ რომ ევროპელია. არის ბიოლოგიური კანონზომიერება და ამიტომ. როცა შენ სხვა სქესთან ურთიერთობა შედიხარ, ის სქესი კარგად უნდა იცოდე. მაგალითად, მამაკაცების ყველაზე დიდი შეცდომა ჩემი ყველაზე ხშირი ფრაზა, რასაც უშვებენ ქმრები. ცოლების მიმართ.
Το ένα κάλυψε και το τράσε στο να σου σου. Να σε εσύ τι τεξτία. Έτσι, τι ήταν σε αγαπώ δεν μου σου. Κάτσε τεξτ και εγώ. Αρσία, αρτσκουρία, πουλίακ. Βέβαια ο κύριε Αούντα. Ας έρθει να μου κάτσε σχέτο. Να μου κάτσε το λύσρο. Είναι όλα περιγράκα ήταν. Άμως και την τραγάτσε έπαιρνε. Άμα και τρεκάλεψ, εξακμαρισία πάντα. Όχι αυτό το πρόβλημα. Τι εμοτσία έπαιρνε. Τι, ρούγε και δεις, ράγατσα σε εμοτσία, μάρα, όχι αυτό το πρόβλημα το εμοτσία. Χω, ας ρω, ούντα γκέσμοντες, να μάχει όχι αυτό το κάρδιτα μου πήγω. Του άργησες, όχι αυτό το κάρδιτα. Τι ρε κοίτας, χω, κολεύα τσιαωτάρε, τσιεν, κάτω τσιαωτάρε κολεύω, άριαν τζάμπερ, κάι, κόγω εμπή, άριαν τζάμπερ, κάι, πίτσε, πίτα, Έτσι, με έρχεται με πάρτι μια ώρα. Τα έχω βγει τα Αμερικά λεπτά και μου τρώμα κολλάζε κάτι γκουγκού. Σχολά τη ζωή μπιτσε βγει γόρτα, το κολλάζε κάτι μπιτσε σχολά τη ζωή γκουγκού. Έχοντα. Ήμ δεν είχα άμα δεν τρώω, ναι, μου δει ρε, με τι φίδε γύρε να κολλάζε σου τι έρθει, δεν είδε πια βγει κουλίγα. Κάσε έτσι. Ωρίτα μου και δεν βγει γκουγκού. Ψίκολο και μουσια, οπτά μαζε, σαν καρτόλο. Χωτά σου δεν τρώμε τι σα επαλώ ιστορία καβά ανάλυζε. Τέρτ με τι πιλμι καβά ανάλυζε. Χολίγου της Αμερικούλη, μητρώ, έτσι τρώ, έγινε τύπης πίλμε, δι μαξιμα λόδ μια χουεβουλία, είμαι μου τσίπτα, δεν είμαι τσίπτα, δεν είμαι τσίπτα, δεν είμαι τσίπτα. Μια ώρα της έλεγε, ζούλης χωάου, βέβη. Εσύ έχω έρθει χαλά μας, χωάου, βέβη, ζούλα, παρακούτε, βέβη, κόγκου να μην ζητά. Εγκάλβατ καρτόλ μα καλέπ μα μήτρες, χω, δεν είμαι τι τον Πορτουγαλί, δεν χάς. Αχώτα, μέχρι, εσύ καρτόλ μα καλέπ μα μήτρες, μακράμ, ειστερτ με τη πίλμη σε αναλύζεις, ουστά την κοιόσια, δεν κέψτες. Χάτολ πίλμη σε αναλύ Άρα τα σιτουάτσια, σχάτα σχόλια έκτησε, δεν με κοιτάτε. Άρα τα λίγη καλή μπίτσε, μέρα σου έκει τρέβονται, έτσι, μόμετσονα άρα, καή μπίτσια, καή γκουγκου, άρα βέβαια, δηλαδή, ρόμελη μόμεντη, ρόμελη τετάλη εγώ, ξέρω καή πικρή, αν κάλωσε το κάτσε, ράγατσε, αν πάρει να δούρθει το βρίσκει κάτσε. Με μέντε σε κονκρετούλη τέτα. Σχάτε σε ζωήσταν έτσι κοντά ίντερου βήμα, σχόλτης άραξο, τα ρούντις καούτς τα πύρβα δεν καζανε, τα νου αξό τα ζούγκα τα δρόμου έτσι ονόμαρα, νου αμέσως και αγώμα. Νου αιράν δεν είμαι, σαν τχώα, εγώ σαν το τσάμπασο, ωραία τα τσέκω από τη τράγα τράγα, τα έμ κατσμά, εγώ ένα χέλσι. Τώρα εγώ ένα χέλσι, μάχη μη πιτσον ρωές κάτσι, εις κάτσι, άρα μέλε κάτσι μου έτσι όμως, εγώ. Χέλσι εγώ ένα χετράρι, μη πιτσον έτσι χώρι, Χέλσι, αν θέλω άγγι, ο Ανωτάν και η Δεόπαση, ο Σουσούρτ Γουμαρέβος τσακδεύα, ρώτσα πέχεμπιτ μίτσα σου ερέχεμπιτ, πάνικα κακ. Κάτσε πάνικα. Κάλιστο, ο Σουσούρτ Γουμαρέβος άγμο τσένα, ατσέν σε σεξουαλούρ μιζδούλοντες σύμπος, πάρτε με όρμους. Αν είχα τχωρή μητχαρίτ, ρούμελ κάτσε μου έτσονεύα, καλμαρού αϊτατσούς Χέλσι τσέκουις τρός. Θα το γετσίνευα. Ήταν τσάρμο ήτγινε ρασάχε γέχνευα, ρο δάγδεψχο, Κάτι σκέφτε, βαγούλε του μάναν δε μόξον δε, ήτου ρο, άλλη δε τε τέτοιο. Έστε, κάτσε, χω, είναι πως είσαι σχόα. Ήκ τζάν σα ίντερσο άρμι τα ουλαβ δέταλ του, τζάν σα σα τσίμω δέταλ, είπε ρομτς κάτσε δε χωλάζε πρίχω αμπιέρα, να κλεβα δεξιάν, ράζε ρε αγγίρευε, κάλε, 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 μα ουφρο ήτσιάν, για κάτσε δε. Χω, και σε πόβησα, σχά τα σχά, σχήνα, σε πει σχά τα σχά, κόντεξα. Μόρα, ξέρω, καλά, ανάλυζε, τάγκερ, αν δεν είναι, ας ετχάτ, και να ρωτήσω άρα κάτσι ζήσουμε και έτσι καλύψε δεν έχω. Αν δεν έλαβα ρε και τα παιχνίδα ρε έτσι με ρωτήσω, είμαι τώρα πάλι τα μάτκαν τσάμα σου λέει ιστορία. Ιστορία της ανάλυση ρουγκάβα και την τρουγκούρη κάτσι μότσονς κόγκο έψω του κάλυψε. Άγμου και τα ρομ, κάλυψε του εισά ίντερες ο τύπη, ρο είχος μάμα κάτσι. Χωρίς λαβαρίαν, και όντε τσάει και τρος δομινάντοβης νύσια. Μόμ κάλυψε εσύ, δομινάντοβης νύσια. Ράσια δομινάντοβα σάμι, Σαν ήταν ερθέτη μα έτσι να δαϊκύρος. Πήρουαλοι άι πίζει κουρανταρή, αλλά μαζί ράλτς με μαδαρή μου εγκέτη τύπη ροσέμα ούτε, το μην αντόπις νησιάνι. Το μην αντόπις νησιάνι, ατούντα τσροεύνε ρο αϊσένι πάρτενευρη, ρο γόρι μου δαϊκός, άρτσερτ καλσάρ δα ούτσερία, τσέμζε δαβάλι, αν τσέμζε μα, αν κουέλαζε μινιμάλ ορή, αν σχόλε τσέμζε ότι να ου μαγάλι, κουέλαζε τσότα. Είσαι κουέλαμπος μαγάλι, μαγάλι ράρι, το μην αντόπα. Είσαι βρεγούς αρτσέτ κατσάρτα ουτσέδια ρου τσέμζε μαγαλί ουντα είχος τα ουσάτ καλής αρτσιόνιστος. Ακατσιόν δομινάντοβες της. Με ώρα τέπης δομινάντοβα ασε δε μου πχευλελία καλής τουις ραζατσίσιν μια γνήσιναν τσκουιάνι αδαμίρ.
ამა დომინანტია, მაგრამ ძალიან ჭკვიანია და მოგწონს უკვე ისა. და მესამე დომინანტობა, სოციალური დომინანტობა, პოპულარულია. ანუ აი ჯგუფში ხედავ რომ პირველი ტიპია, რა შენ არ მოგეწონებოდა, მაგრამ აი ეგრო დაინახე რომ ჯგუფში პირველი ზუსტად ეგ არის, ასე ვთქვათ, ტრადიცია. თუ ამ სამი დომინანტობიდან ვერც ერთი ვერ დაინახა, არა ინტერესებს ეს კაცი. ეს დროს რომ ის აი კაცი, მაგრამ ყავდეს შენ, ანუ რეალურად გური არ უფანს გალებს ისმენ. ინდევნა რა ცუდია. ხო და ვიცი რომ ჩეულებრივი ეფექტი და ზოგიერთი ქალი მედაობა რომ რას ლაპარაკობ შენ. ახლა კაცებს გეტყვი. არა, ეგრე არ არის. ნახე, კაცთან არის საპირისპირო. ოღონდ კაცთან არის საპირისპირო. აქ ხო დომინანტობა უნდა. კაც უნდა, აი დაახლოებით ეგრე ჯდება ფორმულირებაში. კაცმა უნდა დაიფიქროს ამ ქალზე. რომ მან აღიარა მისი დომინანტობა ეს დაინახოს, ერთი, ან მეორე, გაიფიქროს, რომ შეუძლია მასთან დომინანტი იყოს. შენ თუ შტანგას წევ და მოვიდა კაცი და ელაპარაკები მართლა ნიჩეზე და დაუსტრაზე, მაგრამ ინტელექტუალური დომინაცია ჩვენე კიდე რაღაც კუნთები გაგდა, კიდე რაღაც ის კეთებს უკაცრავად. იმაზე ძლიერი უნდა იყოს და იმაზე ძლიერი იყოს შენზე დომინანტური უნდა იყოს სამშნელობა. ну аргония кацებს კითხე. ну რამე თანხმები, როგორც კი შენ აღმოა მეტ დომინანტობას გამოიჩენ, ყველა კაცი დაფრთხება. აბა ვინ არ დაფრთხება მითხარი? ძაღა რა წამოხს და ვერ დაყვები, ძლიერ კაცს არ შეეშინდებაო. მე ხდი, თვითონ ამბობ როგორ კაცს არ შეეშინდება. ძლიერი ვინ არის, მისა შენ აღიარებ ხო სწორია? ესე იგი შენ ვის აღიარებ დომინანტს? ხო, ასე რომ ნუ ეგრე ახლა ეგ 532 ისტორია პლუს 11 ფილმი, აქედან 7 ჰოლივუდისა და ყველა ანალიზებს ეგიო შედეგებს. ყველა ფილმში როგორ ახე გადავარდა ჩანთარეს კაცი გადახტა ამოუღო. იქ დაესხნენ თავს ამ კაცმა დაიცვა. ეგ ყველა ვარიანტი, ყველა ფორმულა, ყველა სიტუაცია გადიოდა ერთ იგივეზე, თორემ მე წინააღმდეგი არა ვარ, გასწოდენ სხვანაირად იყო. მე უბრალოდ ფაქტს ვამბობ და არ მეთანხმები, ეს იყო მოსაზრება რომ ეთქვა, მაგრამ ყველა 532 ადამიანმა თქვა. ზუსტად მაგაში ახლა სენტეს მე ვამბობ რა ხდება და არ მეთანხმები და ვა ხდება და რა დავაკეთო ახლა ეს არის. ხო, აი ეს მომენტი ყვა, შესაბამისად ეს განსხვავებები რო არის, განსხვავებები რო არის, ნორმალურია, ანუ პირველი რაც მითხარით, ნორმალურია ჩეულებრივი რაღაცა. და თუ ჩვენ ეს განსხვავებები ერთმანეთში არ ვიცით, მაშინ ურთიერთობა არ გამოგვდის. მაგალითად, უბრალოდ მარტივი რაღაცა. კაც რო ურეკავს სიტყვაზე, ჩეულებრივი სიტუაცია საათხარ როდის ხარ, როდის მოხვალ, ის აღიქოს ამას კონტროლს. და როდესაც შენ კაცური ლოგიკით რომ ქალმა არ აღიქواس კონტროლად, არ უეკავ არ იმას და არ აწუხებ, ის აღიქواس უყურადღებოდ. ნახე, აბსოლუტურად სხვადასხვა შეფასება. ხო, შემდეგ მაგალითად, ხო, იგივე ლიტერატურიდან. იქიდან გამომდინარე რომ ქალი არ აქვს მნიშვნელობა ბავშვი ყავს თუ არ ყავს გენეტიკურად, რადგანაც მისთვის უსაფრთხოება ნომერ პირველ ადგილზეა. არჩევანიც კი ამერიკული კვლევების მიხედვით, ამერიკაში რატომ მომყავს მაგალითად, რატომაც ამერიკულ ცოლებზე ანეკდოტები დადის თელ სოფლიოში და თქვა რაცხა ცუდი ცოლები არიან, არ ვიცი. ხო და აი იქ კიც ამერიკაშიც ქალი როცა პარტნიორს ირჩევს, კი სექსუალურ მიმზიდველი შეიძლება ერთი კაცი იყოს, მაგრამ ქმრა და არ ირჩევს ამ ნიშნით. ირჩევს სანდოს და სტაბილურს. ანუ მისთვის ამ ძალიან დიდი მნიშვნელობა. ძალიან საინტერესო აღმოჩნდა მეორე ეტაპი. მეორე ეტაპი რა არის? ხო, აღმოჩენის ეტაპია. აი მოგეწონა ვიღაცა დაიწყეს სიარული, ახლა ხომ და ნახო სწორად აირჩიე თუ არა ის. აქაც აღმოჩნდა სხვა რო კაცი და ქალი სხვადასხვა რამეებს უყურებს. ნახე, კაცი უყურებს ამ ქალს თავისთან მიმართებაში, აი მე როგორ მეკცევა. და იქიდან აკეთებ დასკვნებს. და ქალი ეგრე არა, ნახე, ქალს საინტერესებს ეს კაცი როგორ ელაპარაკება ტაქსიზმს ხო? რა უთხრა დედამისს? რა დამოკიდებულება აქვს ბავშვთან? ამიტომ ეს კაცი იქით როა მიტრიალებული და ამ კაცს რო ელაპარაკება, კაცების საყურადღებოდ ვამბობ. თქვენ შეფასების იმაში ხართ. ან დემატებად ქულები, ან კარგად. ძალიან ბევრმა ქალმა მითხრა, რომ ცოტა ხნის წინ მოწონებული კაცი, მომწონდა.
ძმაკაცებთან ერთად ვიყავდი, რაღაც იდიოტობა უთხრა თავის ძმაკაც და ამ ფრაზის გაგონების მერე ემოცია ნული გახდა. არ და მოგწონდა ცოტა. ეს რა თქმა უნდა ცოტა ისტორიები იყო ესეთი. და კაცი ინტერესის მარტო აი თავთან ერთად ასე მაინტერესებს დაკავს რა უთხრა. მე მაინტერესებს არ ამას აინტერესებს. ანუ შეფასებითიც კი განსხვავება. ვინ რაში კარგავს გულს. ასე რომ ბევრი სხვაობა აღმოაჩინეთ რა და არ გასაგებია ხო და ამ ჩვენს აღარ ვლაპარაკებ რეალურად ურთიერთობაში რა უნდა გაითვალისწინოს ერთმა და მეორე თუ უნდათ რო კარგად იყვნენ და ხა თუ არ უნდათ რო კარგად იყვნენ ვიღაცა დაიწყებს გადმოქაჩვას რო ქალი გახდეს ჩემნაირად იფიქროს ან მე დავიწყო იმის აი ამის გადმოქაჩვაზე რო წახვალ რო გინდა თუ არა ისე იაზროვნე როგორც მე ეგ არის მთელი გაუგებრობის მომენტი იმიტომ მთელი მომხიბლავება ურთიერთობა არის განსხვავებულობაში ეგაა მთელი სილამაზე და რატო უნდა ფიქრობდეს ზუსტად ისე და რატო უნდა მოვითხოვო ესე და რატო უნდა მოითხოვოს სხვა ამრო მინდა თუ არა ისეთი სპეციფიკა მქონდეს შეფასების ხო და როცა გესმის და გიყვარს პოლდეს მიყვების სწორად არ აღიზიანებ არ აბრაზებ იმით რომ გიყვარს აკეთებ და ისიც იგივე პასუხობს იმიტომ რომ იმასაც უყვარ ხა შესაბამისად ცოდნა აქ მარტო გეხმარება და ხელს მიშლი რაღაცა ის გამომივიდა თქვენ კითხვაზე დიდი პასუხი თუ რაღაც. ამიტომ არ უნდა ერთია ნიუანსები როგორ ვიქცევი და მეორე ნიუანსები ზოგადი შეხედულება. ადამიანთან უნდა იყოს მაშინ როცა მას უნდა რომ შენთან იყოს. და შენც უნდა იყოს. ამიტომ ეჭვიანობაც კი არ ცოდნა ასე ყარობს. იმიტომ როგორ შეიძლება შენ მიყარხარ უთხრა ადამიანს, იმიტომ რომ სიყვარულში შედის პატივისცემა. ც და ნდობაც და თუ მე არ გენდობი შენ პატივს აქცევ და თუ პატივს აქცევ ესე როგორ მეყარხარ მაშინ როგორ უნდა დაგემტკიცო ან და მე შენ ტელეფონში არ ჩავძვრებ იმიტომ კი არა რომ დებილი ვარ და მომატყუებ იმიტომ რომ ზუსტად მაქენან დაგემტკიცებ რომ მეყარხარ და შენ თუ რაღაცას მიქარა ეგ შენი პრობლემა მე შეურაცხყოფილი ვერ აღვრთოს ვერ ვიქნები რათა მე ნამდვილი გწნობა მაქვს ეგ შენ ხარ იდიოტი ხო და ეს ხალხი დაждდა და ერთმანეთის ინსტაგრამებზე შედან ახლა სანამ ცალკე ლექციას არ მოამზადებ და 23 ყავდა 24 დაემატა. ვინ არის? ამან დაულაიქა. აი რა არის? მე მეგონა ეს ერთეული შემთხვევაა. ეს არის სერიოზული ფსიქოზი. დაავადყოფნენ იმის გამო რომ საქმე აკეთო ერთმანეთის Facebook-ებში, ისა ყველაზე მაგარი ნდობა ხო? ჩემი პაროლი უნდა მომცე Facebook-ის, მე ჩემსაც გაძლევ და ეს არის ძმადნაფიცები და თუ ეგეთი პრობლემა საერთოდ გაუქმეთ ისე არ იმიტომ რომ ავანტყოფობაზე გადა მთელი დღეს ხედან ერთმანეთის Facebook-ში. არი ფიქრობ რომ მარტო 20 წლის ხალხი. დიდებზეც გელაპარაკებთ, 40 წლის ხალხზე გელაპარაკებთ და მაგ პატარები რო ისმენ ხედან Instagram-ს. რა არის? ну хону рацунат гаукетებიათ мара ну ახლა რა არის ძი ავათხა რა ნახე სამსახურშიც კი რომ მუშაობს ტიპი ამასთან ზის და ამოწმებს რა და მე დასკვნები გამოვხდი ისეთ ახლა ხო იცი რა ისე მღალატობს მე უნდა საიდან იცი ხო რაღაც უნდა იყოს ნახე იმ გოგომაც რაღაცა სურათზე დაალაიქა და მე ამანაც რანი არგუმენტია ახლა ეგა რა შუა შეღალატე аргумент ეხლა უნდა იყოს ხო მე უკვე ავათხდები მე ხდი აი აბსოლუტურად ტვინი ეღრიცება რაღაცებს ვფიქრობ და ეს აი რა ცხოვრება წარმოგინე ერთად ხართ თემი დღე ერთმანეთს ამ იმაში ო აკონტროლებ თან ფანტაზიები რაღაც რაღაცის რა ცხოვრება ცხოვრება იმისთვის არის რომ უნდა იყოს ადამიანთან რომ თან კომფორტულად ხარ და ეგ რა არის მე და გამოძე სიყვარულს უნდა სწავლა, რომ გაიგო კარგად, იმიტომ რომ გაცნობიერება უნდა, იმიტომ რომ როცა მიყვარხარ მე, შენ შეზღუდას არ გაგიკეთ. და მაგით კი მტკიცებ რომ მიყვარხარ და თუ ეს ადამიანი ხდება მაგას, ესე იგი ღირებულა იმასთან ურთიერთობა, თუ ვერ ხდება, თავის პრობლემა. აი მე რომ გითხრა, აქი ჯეკი ესე გააკეთე, ესე ამიდა ესე ნუ გააკეთე. რა არის მიფიქრეთ ჩემი? ანუ სიყვარულმა თუ განირთა ტიპი, მაშინ არაფერს არ მეყარხარ. მაშინ მე მომეწონა და მინდა ისე იყო, როგორც მე მინდა. ნუ არა, ეგოიზმი ხო არ შევეხი, მითხარი ყველა ეგოიზმი, მაგრამ არ ცოდნა სიყვარულს. როგორ შეიძლება მიყვარდე და შეგზღუდო, მიყვარდე, ჩაკეტო, მიყვარდე, აგიგძალო, მიყვარდე, ვიეჭვიანო. ანუ ყველგან შეურაცხყოფას გარემო. იმ დროს ხდება შეურაცხყოფა.
და როცა ეშინიათ რომ მან არ მომაკენოს შეურაცხყოფა ეს არასწორი განს და როცა შენ მოდი ესე ვთქვა წესი ხარ კარგი ხარ და ესე ქცე ვერავინ ვერაფერს შენ შეურაცხყოფას ვერ მოგახდენ ანუ მე რო აქ 20 ლარი დავდო და ვიღაცა მომპაროს მე ვარ შეურაცხყოფილი თვითონა ხო უზნეო და მე რატო გონია რომ მემაკენდებენ შეურაცხყოფა შენ აკენებ შენ თავ შეურაცხყოფა მე თვითონ რო არავინ არ მისლის თუ წასვლა მინდა წადი და ხოლმე მე არ გადაფერე ხო რა გინდა ვერა გინდა ხარ ჩემთან არ გინდა წადი ეს უფრო ცოტა ძნელი გასაგებია შეყვარებულებისთვის მაგრამ არის აი რა თქმა უნდა თამას კარგად უნდა გააზრება თუ აბსოლუტურად მანდაც არ ვიცით როგორ მოიქცეთ ხოლმე ერთმანეთის მიმართ ну и всё тогда ну и хоть сколько чуем будет. Кому лечь ра не, ведь и стабильные секунды, а ради арастабильные. А схватаешь мамакас арастабильно шеყვარებულობა, უფრო არ უხდება. Андро штерс дал. Ну, сердце-то сам сгасება, ра. ა სტაბილური არის, ნახე შეიძლება გეკამათოთ ან გაუბრალდე, მაგრამ აი ეს გძნობა რომ მეყარხარ ყოველთვის აქ. თუ კაც უყარს აი ნავცა, თუმცა გეჩხუბა, მაგრამ უყარხა და გარდა ნახე როგორი ეხლა ბერგიტანს ორი წუთის მერე უყარხარ, ოღონდ მართლა ბერგიტანს მართლა უყარხარ, მართლა ორი წუთის აი გაგლეჯვაზე. ხო. ხო და ეს კაც გავგივარია, ხო? ცოტა ხანს იმ არ მაგრამ ნუ ტიპაჟები ეგეთები არიან ემოციურა. აა სხვადასხვაა. ბატონო ყავს რა ქნა? შემოშარავ. ორივე რო იყოს უკეთესი არ არის? სიტყვები რომელიც გამოიგანეთ, ეს სიტყვები შეგიშლით დაარეგულიროთ პროგრამა. დაახლოებით გითხრათ, რომ თქვენ თავი თქვენ მისმენთ, ხო? თქვენ თვითონ ამასო ჩემ თავს ვებრძიო, ანუ ბრძოლის ტერმინებს შეხცევთ, ხო, სწორია? ხო. ახლა უყურეთ, თქვენმა თავმა მომისმინათ. მან იცის, ისე როგორც თქვენ, რომ ბრძოლა არ არის ცალკე სიტყვა, და ის არის კომპლექსი, ანუ ბრძოლა საოცრად შეიძლება მტერი და მე დამარცხება მტერის და შენი გამარჯობა. ეს ერთმთლიანობაში სიტყვა ბრძოლასთან ერთად. თქვენ თქვენ თავს უთხარით, რომ თქვენი მტერი არის თქვენი თავი. ანუ ტიპმა აიღო პროგრამა შენმა თავმა და ახლა ნახე რა შეიძლება გაჭედილი შენი თავი. აა ბრძოლა რომ მოგაგებინოს, უნდა დაგამარცხოს. იმიტომ შენ მიუთითე რომ შენ ხარ მტერი. ახლა იმასაც ხდება შენი თავი შენგან განსხვავებით, რომ დაგამარცხოს, როგორ უნდა მოგაგებინოს. ამიტომ ციკლი ჩაგეკეტა და მთელი ცხოვრება მეტყვი რომ აი 10 წელია უკვე ჩემ თავს ვერ. პირველ რიგში ეს ეგეთ შენ თავს არ ებრძვი. ლევერ საბჭოა. შენ უბრალოდ იღებ იმ რესურსს, იმატებ იმ რესურსს, რომელიც რესურსს ჭირდება რომ კარგად იგი ბძოლა რა შვაში. აბა შეშერა. თქვენ დააკვირდით ხოლმე რომ ამ სიტყვებს აქ დაპროგრამებითი მნიშვნელობა. მაგალითად, შვილებს დიან ესე ორი შემდე იბრძოლო ცხოვრებაში. შენი ადგილა დაიმკვიდრო და ბრძოლის უნარიანი უნდა იყო და უნდა იბრძოლო ეს ამერიკულ ფილმში რაც არის ხომ ხო რაღაცა იმდა. მაგრამ ნახოთ რა საკეთებს ეს ბრძოლა, როცა მე მეგონა რომ შვილს ამ ტერმინებში რომ გავზდიდი, გავაზრდებოდა მაგარ ტიპად რა. ნახე მე და შენ ვართ კოლეგები. მე რა მასწავლეს, დამაპროგრამეს,
რომ მე უნდა ვიბრძოლო ცხოვრების სტატუსი და მოვიპოვო და ჩემი ადგილი უნდა დამიკვიდრო და რაღაცა. მე და შემოთ კოლეგები მაგობრობთ. და იცი რა, განთავისუფლდა დირექტორის ადგილი და მე და შემოვა პრეტენდენტები. ესე იგი მე ახლა უნდა ვიბრძოლო, ხო? ესე იგი ჩემი მეგობარი უკვე გადახვიდა რომელ რამში? პრიზ. და თუ მე ხარ და უნდა ვიბრძოლო, უკვე შემიძლია უზნეო წეკო. ეს ერთი სისულელე, იმის მაგივრად, რომ ნორმალური ადამიანი გამეზარდა, უბიძგებ, რომ შენ გაუკვირდება უზნეო იყო, თუ ეს ეხება შენ სტატუსს და შენ ცხოვრებას. მეორე სისულელე, როგორც ძონის ტერმინებში ვხდით, ჩემ შვილს. თქვათ, დირექტორი გახმედი შენ, მე ესე იგი რა მომივიდა? დავმარცხდი. ეგეც ჩემი მაგარი მორწმა ჩემ თვითშეფასებაზე. ორი ეგეთი შემთხვევა რომ მე დავმარცხდი და ვერ ვიტან ამ ერთ ქვეყანას, ვერ ჩემ და საერთოდ ცხოვრება. ამიტომ მე არასწორად და მოდი ესე ვთქვა, დაპროგრამა და განწყობები შექმნა, მე ცხოვრებაში იძლევა და მე რომ მეგონა რომ ძლიერი შვილი მყავს, რეალურად მოწყვლადე გავუხადე, იმიტომ რომ მისთვის მარცხი ტრაგედია, ან ის განიცდის, რომ შენ დირექტორი ვერ გახდა, ეს იმის ძალიან ცუდი რამე შემთხვევა, ძალიან ცუდი რამე შემთხვევა. ამიტომ ახლა შეიძლება ვკითხო მაშინ რანაირად დავაპროგრამოთ ხო ჩემი თავი ამ თვით პროგრამით ამ თვითაც შეიძლება გონიერი რა ყოველთვის ეცადრო იყო გონიერი ამას ნიშნავს ის რომ შე რო დირექტორი გახდი მე კი არ დავმარცხდი მე ვაანალიზებ რით მომიგე რა იყო რა რესურსი იყო და როგორ გავაკეთო რომ მე ის რესურსი შევიძინო და ნახე რა გამოდის შენ დირექტორი გახდი მე დაჭკვიანდი მე დირექტორი გახდი შენ დაჭკვიანდი არავი წერი არავა იგივე საკუთარ თავთან ურთიერთობის დროს სიტყვები სწორად გამოთქვა, რომ შენთვის იყოს გასაგები და სუფთა შენ თავს რას თქო რა. ძირითადად ამ შემთხვევაში არ გა. ასე რომ ხორა შეხებ დეპრესიას და ნერვიულობას. მე ვაკეთებ ხოლმე პირიქით და შედეგი არის გაცილებით უკეთესი. ჩემთან რომ მოდი ამ დეპრესიაში ვარო, მე ვგნები რომ მოდი ჩავარდეთ უფრო ღრმა დეპრესიაში. შენ ჯერ სახე განახა მე რომ თავაზობ რომ გამაღრმავოთ ეგ დეპრესია. და რასაც მეტყვი, რატო ხარ დეპრესიაში და გიმატებ კიდე 15, რატომ უნდა იყო უფრო ღრმა დეპრესიაში. და საინტერესო ის რა ხდება? ვერ ჩავარდები დეპრესიაში. პირდ. ან სხვანაირად, იცით ნერვიულობა. ვეუბნები რომ მომატე ნერვიულობას, ეგ ნერვიულობა არ არის საკმარისად, ეგ რა ნერვიულობა. აი თქვენ როცა ინერვიულებთ, გაიხსენეთ ჩემ ფრაზად და თქვით რომ ახლა რომ ნერვიულობ, მაგრამ რა ცოტა უფრო მაგრამ ინერვიულობ. ვერაფერსაც ვერ ინერვიულობ, როგორც კი ამას გააკეთებ, გაგეცინე. მაგრამ ერთი გოგონა საზღვარგარეთ ცხოვრობს და გამოუწერე ყოველ დღე 7-8-მდე დაძდეს და ინერვიულობს. შენ როცა ახლა ახლა ამ ცალია, დავადმე სანერვიულობა. ამას ფსიქოლოგიაში ძახიან დოკალიდია პარადოქსია, მაგრამ გამოდის, ყველგან გამოდის ეს. პირიქით ხეობთ. პარადოქსი არ არის, თუ წარმოიდგინეთ, რომ რაც აინშტაინმა თქვა, მაგარი თქვა, რომ ყველა მეცნიერება ლაბორატორიაში ერთი და იგივე, რომ თავის ენაზე, ფსიქოლოგია თავის ენაზე, მათემატიკა თავის ენაზე, ყველა თავის ენაზე, ერთი და იგივე ლაბორატორია. ხოდა ის უბრალოდ იქნება რომ დავისეს ხოთ, მაგრამ ნერვიულობა გადის რაღაცა მილში წარმოიდგინეთ. მე გეუბნები რა არის ნერვიულობა? ეს ნიშნავს, რომ შენ და მოუჭირო ხელი ლაბორატორია გაატარა. როგორც კი შენ მოუჭერ ამ ჩარტერ ვარ ნერვიულო, წნევა იზრდება, აქტუალური ხდება და შემაწუხებელი. და როცა მაგიოვნები რომ მიდი მოუმატე, აბა მიდი უფრო მაგრა ნერვიულო, ეს ნიშნავს რომ შენ გააფართოვე ეს მე შეიძლება ვშე წნევა დავარ და აქტუალობა დაეკარგა და შენ უკვე ამithობას იცი. ასე რომ ეს არის როგორ მუშავს ყოველთვის განაზე შენი თავი როგორ მუშავს, ანალოგიურად მუშაობს ეს. კაცი მოვიდა ლიფტში შესვლის შინოდა და ინტერესი დაიწყო ლიფტით გადავა. მაგარი კაცი არა. ეში ნერვიულო. საწინააღმდეგო ეფექტი. აი ეს არ არის ძნელი, უბრალოდ კარგად მოკიდე და დაიჭირე როგორ მუშაობს თავი. შენი თავის და სხვებისაც ხო დაკვირვების საშუალება გააქვს ადამიანებს ეს. ის რეაქციები და როგორ კიდე ხო, ეს მასე მოდები სამი ქალი თუ ორი კაცი და შეიძლება შენ როგორც გწნობ თავს, იმით რომ თვითონ სიყვარულს გასეძახი. მოდი ესე ვთქვათ. თუ ადამიანთან ქსიამონებს ყოფნა.
გიყვარს თუ არ გიყვარს. თუ გენატრება. გიყვარს თუ არ გიყვარს. აი თავსაკნებს არ არის. იმიტომ რომ ქალებს სიყვარული გადაყავთ ეგრევე სექსუალურ ურთიერთობაში. თანამგზავრი გიყვარს. და მე მეკითხებიან თუ არა სამ კაცთან ერთ დრო მე ჯგუფურ სექსზე მეკითხები თუ მეკითხები გიყვარვა მიყვარს თუ არ. ანუ თუ ვიღაცა გენატრება, სხვადასხვა ფიზიკური ინდიკატორი იმისი, რომ იყოს ადამიანი, იცი ერთ-ერთი ფიზიკური ინდიკატორი, ჩახუტება ისიც კიდევ ის გიყვარს. სექსი კი არა, ჩახუტება. და ჩახუტება არის პირად სივრცეში შემოყვანა შენინებით ადამიანისთან. შენ პირად სივრცეში არ შემოხოს ადამიანი, რომელიც შენთვის ძვირფასია. ვერ შემოიყვა. Ну, ძალიან დიდი დისკომფორტი. მაგრამ თუ ძალიან გაინტერესებს თუ გინდა რომ ადამიანს ჩახუტო, უფრო გიყვარს. თუ ჩვენ ლაპარაკობთ ტოლვა მაგ თუ არა ზუსტად მანდუშებს შეცდომას. ტოლვა არის ჩვეულებრივი მოთხოვნება როგორც ჭამის, წყურვილის, წყლის და ასე შემდეგ. ტოლვა არის ესეთი წარმავალია, გინდა, აღარ გინდა, მერე გინდა, მერე. სულ არ არის წარმავალი, სულ სტაბილურად ცნობა. ძალიან სტაბილო ესე დღეს მოყარხა. შეიძლება დღეს გინდა, ხვალ არ გინდა, მაგრამ დღეს მოყარხა, ხვალ არ მოყარხა, ეგრე არ არის. ამიტომ დღესაც და ერევა თხოვნა ეგ. ტოლვას აიგივებენ სიყვარულთან და იმიტომ ერევათ ყველაფერი თავგზა. ძალიან კაია ვინც გიყვარს, დიდები ვინც ხართ, თუ ამაზე ალაპარაკი ბავშვები არავინ არ ახართ. ორი მომენტია, თუ დაგიფიქსირებთ თქვენ, ერთია რომ სექსი გინდა ვიღაცასთან და მეორეა რომ იმდენად გიყვარს რომ სექსი გინდა. ახლა მეურადია ტოლვა. პირველადი არის რომ ძვირფასი ადამიანი. სხვადასხვაგან ცდები და მასხობას დაიჭერთ რა, ну, ყოველთვის რაღაცა. ასე რომ ტოლვა უნდა როახლავს სექსის კარი, მაგრამ ეს არ არის სიყვარული. ახლა შენ მეუბნები რომ ორი ადამიანი გიყვარს, დაუშვათ. გახსოვს ეს ფსევდობები და ახლა მე უნდა ვიტყვი ტყვილები და ერთი გიყვარს. თუ მიტყვე. შენ ეხა თავს ატყუებ. თუ გიყვარს, ეს კაც ვაკანსია ხო არა, შტატების გამოცა მაგ ერთი სიყვარულის ადგილი ვეძებ და რაღაც ხო არა. ხო თუ გიყვარს რამდენ წარმოგი ან სხვანაირად შეხედე გაიცანი ვიღაც ადამიანი ხო რა ვიცი ძალიან კარგი ადამიანია აი არ შეიძლება რომ ეს ადამიანი არ გიყვარდეს შეგიყვარდა და გაიცანი მეორე ადამიანი ეს კაი ადამიანი და შენ რომ ვაიმე ადრე მოსულიყო და კი მაგრამ ესეც ხო მისახურებს შენ სიყვარულს ამიტომ როცა ასე ვლაპარაკობ ვერ მომდა ბოლოს მე მომენ ერთად ლოგინში როგორ წევხარ და შენ რას მეკითხები გიყვარს თუ რას მეკითხები, შენ მე უნდა შეიძლება თუ არა კი როგორ არის? ავტომატია. აბა რა თქვა, რომ აი სახელმწიფო თქვენ არა თქვენ. ხო. ხო, წარმოგიდგენთ მე ნინო შემხვდა და აუ არ და შეუყარები სხვა რა არის. მე მოხვდი ერთ საათად, ანუ აი რა არის ხო? ეს განცდა ხო არა მაქვს ხო? არა, მაგრამ ამიტომ შენ როგორც გადაწყვე და ვიღაცას უნდა ერთი უყოლეს, ვისაც უნდა სამი უყოლეს და რანა ჩასწორება არ გამიგია მაგაში. რა შეიძლება ღალატს? ღალატი არის შეთანხმების დარღვევა. შეთანხმების დარღვევა ეს არის ნებისმიერ ჩვენ მეორე მხარე შეიძლება დავადანაშაულოთ ღალატში, როცა შეთანხმები არ გააკეთე. როგორ არის ღალატი? ამას გეუბნები, შეთანხმების დარღვევა. ნებისმიერი შეთანხმების დარღვევა შეიძლება განეხილოთ როგორც ღალატად. ნებისმიერი გითხარი, რომ ნახე, გითხარი, რომ ხვალ მოვალ რაღაცა სადღაც წავიდე. შენ შეგიძლია დაამარიკო და მითხრა, რომ რატო დამაღალატე და გელოდებოდი მას. ღალატი არის შეთანხმების დარღვევა. ნებისმიერი შეთანხმების დარღვევა. აბა ის რა არის წარმოიდგინე ხლა ვიღაც მიღალატა იმანო ჩემმა შეყვარებულმა თუ რა ქვია ცოლმა და მე ამოვიღე ცნობა ა ხელი რომ აქვს მოწერილი და იმას შეშინდა უი ხო კაი შენ მიყვარს ახლა რა უაზროა ვერ გავიგე ცნობა რომ გაჩვენე მერე გიყვარვარ მანამდე არ გიყვარდა მე კმაყოფილი ვარ არა ხო სიყვარული არის ცნობა თუ მაგ ცნობა მაგ როგორ ვიქცევ უკვე ჩემი გადასაწყვეტია მეორე ადამიანს გული არ ვატკინო ჩემი გადასაწყვეტია. არა, უცილებელი ვინც გიყვარს, მაინც და მაინც შენთან იყოს. აგერ ეს უფრო კაცებს არის მითხოვნა ეს კითხვა, მაგრამ ხალე როდისა ადამიანი როდის გწნობ რო შენთან არის. როცა თქვა ფიზიკურად შენთან არის ადამიანი და სხვაზე ფიქრობს, თუ სხვასთან არის და შენზე ფიქრობს, როდის არის შენთან?
განცდაში როდის არის შენთან, როცა შენთან არის ფიზიკურად, ასად არ წასულა და სხვაზე ფიქრობს, თუ სხვასთან არის და შენზე ფიქრობს. ხო იცი, სწორი ხარ, აი ოღონდ იცი როგორ უჭირთმინო კაცებს ამის აღიარება. ორივე თოდა შეიძლება რა მოთხარი, აი ამ ორში რომელია. სწორია, თუ სხვაზე ფიქრობს, შენთან არ არის. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ჩემს გვერდზე ასად არ მოცილდეს და სხვაზე ფიქრობდეს და არც მინდა ორთი. კარგი, კიდევ უკვე რამე შეგიძლია. მადლობა. კითხვები არ არის. ძალიან საინტერესო იყო ბატონურად. უსასრულო შეიძლება თქვენი მოწმენა. ყველა ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გასწრებით ფაინანსტორიას, რომელიც მიმასპინძლა და ჩვენთან ერთად დააორგანიზეს შეხვედრა. დაძგუნებული ვარ ჩვენ კიდევ ძალიან ბევრ შეხვედრაში შევხვდებით. მაგრამ